გამარჯობა ეთერშია პოლიტმეტრი საღამოშვიდობისა მე ჟურნალისტი ნინო ჟიჟიგაშვილი ვარ. რელიგიური გზნობების შეურაცხყოფისთვის სისხლის სამართლებრივი დევნის კანონმდებლობით განსაზღვრა იდეის დონეზე პარლამენტის ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტისთვის მისაღები აღმოჩნდა ემზარკვიციანის ინიციატივაზე მსჯელობა დაიწყო. თუმცა პარალელურად ასევე აღმოჩნდა რომ ეს თემა მოთელილი არ არის, მთავარი საკითხები ვინ განსაზღვრავს, რა არის შეურაცხყოფა, როგორ მოვა ეს საკითხები შესაბამისობაში ქვეყნის კონსტიტუციით განსაზღვრულ გამოხატვის თავისუფლებასთან ნაფიქრი არ არის. ვიცით მხოლოდ ის, რომ ემზარკვიციანი დემოგრაფიული საზოგადოების ხელმძღვანელი ზვიადაძის იდეას აჟღერებს, თემაზე ჩამოყალიბებული მოსაზრება კი თვითონ რელიგიური კონფესიების წარმომადგენლებსაც არ აქვთ. საკითხი ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში იქნება განხილვის თემა. დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე, ტარიელ ნაკიძე, ქართულ მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარე, ასევე რუსუდან გოცირიძე ბაპტისტურ ევანგელური ეკლესიის ეპისკოპოსი იქნებიან ჩვენთან ამ თემის განსახილველად, ასევე ერთმანეთის პირისპირ იქნებიან განსხვავებული მოსაზრებებით ბაჟა ოთარაშვილი პატრიოტთა ალიანსიდან, ასევე იაგო ხვიჩია გირჩიდან. მანამდე ერევანი, სადაც ოპოზიციის ლიდერი ნიკოლ ფაშინიანი სომხეთის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად ოფიციალურად დასახელდა სულ რამდენიმე წუთის წინ, ის საპარლამენტო ფრაქცია ელქის კანდიდატია. ამ წუთებში ერევნის ცენტრში რესპუბლიკის მოედანზე აქცია მიმდინარეობს. ამ აქციას ჩვენ ახლა კადრში ვხედავთ. აქციის მონაწილეებს რამდენიმე წუთში თავად ფაშინიანი მიმართავს. მასშტაბებზე თქვენ თავად შეგიძლიათ იმსჯელოთ, ვინაიდან კადრში გვაქვს ამ აქციის პირდაპირი ეთერი. რამდენიმე საათის წინ ფაშინიანმა მხარდამჭერებს კვლავ ქუჩის პროტესტისკენ მოუწოდა იმისთვის, რომ მონაპოვარი გაამყარონ, რაც არამხოლოდ პრემიერ-მინისტრს სერჟ შარსიანის, არამედ მისი რესპუბლიკური პარტიის ხელისუფლებიდან წასვლაში უნდა გამოიხატოს. დღის განმავლობაში კი ამბები ასე განვითარდა, სომხეთის რევოლუციური ფედერაცია დაშნა ცუდონი მმართველი კოალიციის დატოვება გადაწყვიტა პარტიის ოფიციალურ განცხადებაში ვებგვერდზე ნათქვამია, ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ დიალოგი შემდგარ იყო, მაგრამ ასე გაგრძელება აღარ შეიძლება. ჩვენ ტოვებთ მმართველ კოალიციას და ვაცხადებთ, რომ პარლამენტმა პრემიერად უნდა აერჩიოს კანდიდატი, რომელიც ხალხის მდობით სარგებლობს. ახალმა პრემიერმა უნდა შეძლოს შიდა პოლიტიკური კრიზისის მოგვარება და დემოკრატიული გზით უნდა უზრუნველყოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება. ნათქვამია განცხადებაში. ვრცელდება ასევე ინფორმაცია, რომ მმართველი კოალიცია, რომელშიც რესპუბლიკური პარტია და დაშნა ცუდონი იყვნენ გაერთიანებულნი, რამდენიმე დეპუტატმაც დატოვა. პრემიერ-მინისტრის მოვალეობის დროებით შემსრულებელმა კარენ კარაპეტიანმა კი მისი გადადგომის შესახებ ცნობა პირადად უარყო. შუადღისთვის სომხეთში საპროტესტო გამოსვლები განახლდა და ჩვენ აი ამ აქციის შესახებ გვაქვს სწორედ მსჯელობა აქციის, რომელიც ახლა უკვე რესპუბლიკური პარტიის ხელისუფლებიდან წასვლას ითხოვს და რიგ გარეშე არჩევნების ჩატარებას იმისთვის, რომ ღირსეული კანდიდატი მოვიდეს პრემიერის პოსტზე და არა ყოფილი პრემიერის დანატოვარი პარტიის რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლობა. ნახოთ, რითი დასრულდება ეს პროტესტი, ეს ნებათაღელვა ჩვენ მეზობელ სახელმწიფოში, რომელსაც გავლენა შეიძლება ჰქონდეს არა მხოლოდ რეგიონში, არამედ მთელ სივრცეში, რომელთანაც აქვს შეხება ჩვენს ქვეყანასაც, ამიტომ ჩვენ ამ თემით ვიწყებთ ახლა საუბარს ჩვენ სტუმრებთან. მინდა მივესალმოთ გიორგი ქანაშვილი, კონფლიქტოლოგი, ბაიბურთი, პარლამენტის ყოფილი წევრი, ასევე გიგლა ბარამიძე, დემოკრატიული მოძრაობა, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენთან ის იმყოფება როგორც საქართველოს ყოფილი ელჩი სომხეთის რესპუბლიკაში. გამარჯობა ბატონებო, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ბატონ გიგლა, თქვენ კარგად იცნობთ ამ სივრცეს, მით უმეტეს თუ კი ჩავთვლით, უბრალოდ გავიხსენებთ იმას, რომ ადამიანი, რომელიც რამდენიმე დღის წინ წავიდა პრემიერის პოზიციიდან, 25 წლის წინ მოვიდა ხელისუფლებაში და იყო ამ პროცესებში სუმთლიანი ჩართული, თქვენ მოგიწიათ ხომ ელჩობამ და მასთან თანამშრომლობამ. დღეს აი ამ პროცესს თქვენ ხედავთ თუ არა სომხეთისთვის პოზიტიურ პროცესად? საღამოშვიდობისა, მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მართლაც მე შეიძლება ითქვას ხვდაწილად ბედნიერება, რომ ყოფილიყავი დამოუკიდებელი საქართველოს პირველი საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი დამოუკიდებელ სომხეთში. ბევრი რამ დავინახე, ბევრი რამ ვისწავლე, ბევრი რამ გაკეთა, თუნდაც ის რომ პირველად ჩვენი თანაორგანიზებით მოხდა საელჩოს გახსნა, საქართველოს დროშა აღმართვა საელჩოს და მრავალი სხვა. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ დღეს, უპირველეს ყოვლისა მინდა ჩვენს მეგობრებს, ჩვენ ძმებს, მეზობლებს, სომხებს უსურვო მშვიდობიანად დასრულებული იყოს ეს აქციები. საერთოდ სომეხი კაცი გამოირჩევა სიმშვიდით, ღირსებით და ჩვენ ამ 10 დღის მანძილზე ვნახეთ
ნახეთ რომ იძაბებოდა ემოციურად ძალიან მოედანზე მატულობდა ხალხის რაოდენობა, მაგრამ იქ რაღაც განსაკუთრებულ ექსცესებს მით უმეტეს სისხლის ზღვაზე საერთოდ საუბარიც კი ზედმეტია და ეს ძალიან კარგია და ვისურვებ რომ აქამდე მისულიყო, მაგრამ იცით მე მინდა გითხრათ რომ ის რაც დღეს იქ ხდება, ეს არ არის შემთხვევითი, სიმპტომატური იყო რამდენიმე თვის წინ და ერთი წლის წინ დაახლოებით ანალოგიური მასშტაბის არა, მაგრამ მაინც ძალზედ მასშტაბური გამოსვლები ხელისუფლების წინააღმდეგ. გახსოვთ, ერთი იყო მიზეზი გიუმრის სამხედრო ბაზაზე მომხდარი ოჯახთან სამხედრო ბაზის თანამშრომელის მიერ ჯარისკაცის მიერ რუსეთის ფედერაციის ჯარისკაცის მიერ შეურაცხადი აღმოჩნდა ის ახალგაზრდა დახოც ოჯახის ამოწყვეტა, ამას მოყვა ძალიან დიდი რეაქცია საზოგადოების და გადაიზარდა ის სოციალურ და შემდეგ პოლიტიკურ მოთხოვნებში და რამდენიმე თვის წინ იყო ელექტროენერგიასთან დაკავშირებით. საერთოდ უნდა ითქვას, ახლა მოკლედ თუ ვიტყვით, ამის ძალიან გაზრდა ალბათ დროც არ მოგწევს ამის საშუალებას. დღევანდელი ხელისუფლება მობეზრდა მოსახლეობას, ეს ელიტა, იმიტომ რომ რეალურად 20 წელია დაახლოებით 20 წელია ისინი მართავენ ხელისუფლებას. ქონდათ მათ ბევრი წარმატებებიც, იგივე ყარაბაღ-არცახის საკითხებში, იგივე სამშვიდობო მოლაპარაკებებში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ბევრი რამ იქ არის გასაკეთებელი და ალბათ ამან გამოიწვია ის დაძაბულობა და ის სახალხო მუხტი, იმიტომ რომ მე ვერ ვიტყვი რომ იქ არიან ისეთი პოლიტიკური ლიდერები, გამოკვეთილი სახალხო, რომელთაც აი დამოუკიდებლად თავიანთი მხოლოდ პარტიული მასშტაბებით გამოიწვიეს ხალხის დარაზვა. ეხლა სადაც ვიდრე თქვენთან მოვიდოდი, მე ვრეკავდი ჩემს კოლეგებთან, სამეცნიერო წრეები, დიპლომატები, პოლიტიკოსებთან და მაინტერესებდა აი ამ წუთას 15 წუთით ადრე რა ხდება იქ. ნუ ხდება რა, ემზადებიან სერიოზული, უკვე უნდა დაიწყოს წუთი წუთზე მიტინგი და რაც თავარია, ეხლა არის სურვილი რომ გახანგრძლივდეს ვიდრე არ მოხდება ის, რასაც აყენებენ, ანუ მოთხოვნებს რომ მოხდეს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, მოხდეს ამ ადამიანების ამ მუხტის შენარჩუნება და რეგიონებიდან ადამიანების და მოქალაქეების ჩამოყვანა. ამ წუთას არის ეს მდგომარეობა. დაგიბრუნდებით, ბატონო გიგლა, გიორგი მინდა ჩავთოთ დისკუსიაში. აი აქ თქვა გიორგი გიგლამ, რომ ეს მობეზრების თემა არის დიდწილად, ვინაიდან რთულია უყურო ხელისუფლებას ერთსა და იმავე ადამიანს, არათუ პარტიას 20-25 წლის განმავლობაში. ეს ძალიან მძიმეა, ჩვენც გამოგვიცდია მსგავსი ამ ქვეყანაში, თუმცა მრავალი წლის წინ დასრულდა სოლიდური ცვლილებით ამ ქვეყანაში ეს პროცესი. მაინტერესებს მხოლოდ მობეზრების თემაა, თუ აქ სხვა რაღაცეებიც უკვე არის ისეთი ფაქტორები, რამაც განსაზღვრა ძალიან მნიშვნელოვანი გამოსვლები ამ ქვეყანაში. გიორგი, მოგესალმებით. მობეზრება, რა თქმა უნდა, ფაქტორია, მაგრამ მობეზრდა ხალხს ეს პოლიტიკური ელიტა გარკვეული მიზეზების გამო და ეს მიზეზები მდგომარეობს შემდეგში, ეს იყო წლების განმავლობაში სულ უფრო და უფრო იძენდა ამ სახეს, ეს იყო სრულიად ოლიგარქიული, რაც ხდება ხოლმე პრინციპში ბევრ პოსტსაბჭოთა სივრცეში მოხდა იგივე პროცესები და ვაკვირდებით დღემდე, როდესაც ბიზნესის და პოლიტიკის სრული შეზრდა ხდება ერთმანეთში, ადამიანებს, ახალგაზრდებს თუ ზოგადად ასე ვთქვათ, სხვა მოქალაქეებს არ აქვს საშუალება ისარგებლონ იმ სიკეთეებით, რომელიც ხელმისაწვდომობა მათ უნდა კონდეთ და როგორც წინარე გამოსვლელმა აღნიშნა, მართლაც უკვე წლებია იგრძნობა სომხურ საზოგადოებაში საპროტესტო მუხტის ზრდა, იყო სხვადასხვა ტიპის აქციები, სხვადასხვა ტიპის რეაქცია ამ აქციებზე, სხვათა შორის ბატონი სერგ სარქისიანის გაპრეზიდენტების პროცესსაც არ ჩაუვლია მარტივად, შეგახსენებთ, რომ 2008-2009 წლის მარტში, 1 მარტს კონკრეტულად მოხდა დიდი საპროტესტო აქციის მაშინ ძალადობრივად დაშლა, რამოდენიმე ადამიანის მკვლელობით დასრულდა ეს ყველაფერი. შემდეგ იყო სხვა ტიპის აქციები, სულ რამოდენიმე ვთქვათ, დაახლოებით 1 წლის წინ მოხდა სხვადასხვა უკვე ყარაბაღის ვეტერანების მიერ პოლიციის განყოფილების დაკავება, ამაც გამოიწვია სისხლისღვრა და მართალი რო გითხრათ,
მე ვფიქრობ თვითონ ორგანიზატორებიც კი ყოველ შემთხვევაში ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც ცოტა იყო ისეთი ადამიანი, რომელიც ვიფიქრებდა, რომ სერ სარქისიანის გასტუმრება მოხდებოდა. გიორგი, აქ საინტერესოა ის, რითი გავს სომხეთში მიმდინარე პროცესი, საქართველოში უკვე მომხდარ პროცესს 2003 წელს მრავალი წლის წინ აქ არის თუ არა, ვთქვათ, ელემენტები კორუფცია თქვენ ახსენეთ, ვთქვათ, როგორც ერთ-ერთი ფაქტორი აი ამ პროცესის დაჩქარებაში, თუმცა ეგ დასავლურობის თემა რამდენად აქტუალურია, თუ შეგიძლიათ გითხრათ, აქ არის თუ არა ეს არჩევანი, თუ ფაშინიანის მომხრე ხარ დასავლელი და თუ ხარ რესპუბლიკური პარტიის მომხრე ხარ უფრო რუსული ორიენტირების მქონე. ასე დგას საკითხი? იცით რა, ამ აქციაში, ამ პროცესებში, რომლებიც დღეს მიდის, არის 2003 წლის 2003 წელთან შეგვიძლია გავავლოთ გარკვეული პარალელები, მაგრამ ასევე შეგვიძლია გავავლოთ 2012 წელთან, იმიტომ რომ ბატონმა სერ სარქისიანმა პრინციპში ცადა იმის გაკეთება, რაც თავის დროზე ცადა მიხეილ სააკაშვილმა, ანუ სისტემის სისტემის შეცვლა და სისტემის მანიპულირებით მისი ხელისუფლებაში დარჩენის განგრძობითობის უზრუნველყოფა, თუმცა 2003 წელთანაც აგვაქვს, რა თქმა უნდა, კორელაცია იქედან გამომდინარე, რომ 2003 წელს ჩვენ გვყავდა ყოველად კორუმპირებული, სხვა შორის ნაციონალური მოძრაობისგან განსხვავებით არა იდეებზე, არამედ ძირითადად ფინანსურ და ზოგადად ხელისუფლების ფლობის გარშემო გაერთიანებულ ადამიანთა ერთობა. თუმცა, ეხლა მეორე საკითხი, რომელიც თქვენ ახსენეთ, იდეოლოგიაზე და თქვათ დასავლეთზე და რუსეთთან მიმართებაში ამ ხალხის დამოკიდებულება, მე არ გამოვყოფდი ესე ვთქვათ კატეგორიული ამ საკითხში ვერ ვიქნებოდი, იქედან გამომდინარე, რომ ზოგადად სომხეთი და სომხეთის პოლიტიკური ელიტა მე ვფიქრობ საკმაოდ კარგად აცნობიერებს იმას, რომ ჯერჯერობით ამ ეტაპზე არ არის არც რეგიონის შიგნით, არც რეგიონის გარეთ იმგვარი ძალა, რომელიც უზრუნველყოფდა ყარაბაღში სომხეთის პოზიციების, აი დღეს არსებული პოზიციების შენარჩუნებას. რა თქმა უნდა, ნებისმიერი ხელისუფლება, ეს ხალხიც თუ გადაინაცვლებს კაბინეტებში, იქნებიან სერიოზული დილემის წინაშე. არ ამგონია, რომ საგარეო კურსის ცვლა მალევე მოხდეს, თუმცა აქ არის ერთი ფაქტორი, ეს ეხება იმას, რომ ამ ხალხის მოსვლით ხელისუფლებაში პრინციპში მნიშვნელოვანწილად შეიცვლება პოლიტიკური კლასი სომხეთში. ეს ადამიანები საკმაოდ კარგად ოპერირებენ ინგლისურ ენაზე, ბევრს აქვს განათლება დასავლეთში, ბევრი მათგანი არის ამღირებულებების მატარებელი და შეიძლება ამ ყველაფერმა გარკვეული კოლიზია შეიტანოს, თუმცა არა დღეს და არა ხვალ, ეს არის გარკვეული განგრძობითი პერიოდი, შეიძლება შეიტანოს რუსეთ-სომხეთის ურთიერთობებში. თუმცა ისევ დავძენ, რომ ყარაბაღის ფაქტორი არის გასათვალისწინებელი, არსად არ გაქრება უახლოეს პერიოდში, შესაბამისად ნაკლებად სავარაუდოა, რომ ყისიერი რაიმე ასახვა პოვოს ამ პროცესებას ქვეყნის საგარეო ორიენტაციას. მოდით მან ბაიბურთი მოვიპატიჟოთ ეთერში, შემოგვიერთდა პარლამენტის ყოფილი წევრი გახლავთ. ბატონო, თქვენ მიგაჩნიათ თუ არა, გამარჯობა პირველ რიგში, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მიგაჩნიათ თუ არა, პროცესი, რომელიც ამ წუთებში ერევანში პარალელურად მიმდინარეობს, არის ქვეყნისთვის, სომხეთისთვის მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანი პოზიტიურობის თვალსაზრისით პროცესი. ძალიან მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ნინო, ძალიან მნიშვნელოვანია. მე უნდა გითხრათ, რომ ალბათ მეც და ალბათ გიგისაც ახსოვს, რომ ესეთი მიტინგი სომხეთში არ ყოფილა 1988 წელს, რომ დაიწყო მოძრაობა, ყარაბაღის მოძრაობა, ეგრეთ წოდებული საბჭოთა კავშირის გრევის დროს. ეხლა თითქმის ყველა ამბობს, რომ ხალხი ორჯერ უფრო მეტია, ვიდრე ის რაც იყო 1988 წელს და ეს იმაზე მეტყველებს, რომ ეს მართლა სახალხო მოძრაობაა, მართლა ეს არის ზვავი, რომელიც წავიდა და ამის გაჩერება ეხლა მე ვფიქრობ, რომ
არც აი ყველა ვინც გამოდის ახლა პოლიტიკოსები, მთავრობის წარმომადგენლები, ელჩები, ევროსაბჭოს, რუსეთის, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩები მიუწოდებენ, რომ ეს ყველაფერი უნდა დამთავრდეს მშვიდობიანად, და ესეც დამთავრდება ყველაფერი მე მგონია გადაწყვეტილია, მე ესე მგონია, იმიტომ რომ ის მრავალათასიანი ხალხი რომელიც მოვიდა დღეს ამ ბოლო 3-4 დღის განმავლობაში იმაზე მეტყველებს რომ დათმობა არ იქნება, იმიტომ რომ ზღვავი მოდის, ზღვავის წინააღმდეგ არ ვიცი, ტექნოლოგიები ახლა არ არის. ვიცი ერთი რამე რომ მშვიდობიანად დამთავრდება, იმიტომ რომ სომხეთში აქვთ მწარე გაკვეთილი პირველი მარტი 2008 წლის, სადაც სხერპლი იყო და დარწმუნებული ვარ, რომ მშვიდობიანად დამთავრდება. მე მინდა უბრალოდ ვთქვა, რომ გაჟღერდა ინფორმაცია, რომ თითქოს ნიკოლ ფაშინიანმა მოითხოვა, რომ ხალხმა აირჩიოს მოედანზე, რესპუბლიკის მოედანზე პრემიერ-მინისტრი. არა, ესეთი რამე არ ვთქვი. ის უკვე დასახელებულია კანდიდატად, ბატონო. ის დასახელებულია კანდიდატად. თავისი ფრაქციის მიერ. კი ბატონო, უბრალოდ რესპუბლიკის მოედანი და ხალხი ამბობს ერთ რამეს. კი ბატონო, უნდა განიხილოს პარლამენტმა, პარლამენტს ვურჩევთ, რომ ქუჩის ხალხს, то есть ამ მრავალათასოვან ხალხს, ვინც არიან ახლა მოედნებზე, იმითი აზრი აუცილებლად გაითვალისწინონ. მე მგონია ის, რაც მე კიდევ ვიმეორებ ზვავზე, პარლამენტის უმრავლესობის ფრაქციაც მე ესე მგონია, რაღაცნაირად გაიზიარებს, იმიტომ რომ თქვენ ალბათ იცით, რომ ყველაზე დიდი ფრაქცია საკონსტიტუციო უმრავლესობა აქვს რესპუბლიკურ მმართველ პარტიას, 31 ხმა აქვს გაგიკ წარუკიანის პარტიას, თითქმის 15 დეპუტატი აქვს იელგს, გასასვლელი თუ გამოსასვლელი ესე ითარგმნება ეს პარტია, ნიკოლის პარტია და 7 დეპუტატი დაშნაკების. ერთად მე დარწმუნებული ვარ და პრაქტიკა ნებისმიერ ქვეყნებში ესეთ რევოლუციონიური სიტუაციების დროს მმართველი პარტიიდან ვინც ხედავს რომ ხომალდი მიდის იქისკენ რომ ვერ გააჩერებთ და საჭირო 55 ხმა მე მგონია რომ მიიღებს. ეს არ არის მთავარი. მთავარი პრემიერის დანიშნაც არ არის მთავარი, იმიტომ რომ მთავარია რომ შემდგომ ეს პარლამენტი აი ამ შემადგენლობით, ამ 55 კაცი და ცოტა მეტი მიიღებს ის ცვლილებებს ამ ხალხს და ამ მოძრაობას ნიკოლ ფაშინიანის ხელმძღვანელობით აქვს ერთი ძალიან ნათელი წერტილი, რომ აი ამ შეიცვალოს საარჩევნო კოდექსი. ეს უნდა მარტო და მარტო, იმიტომ რომ თუ ეს არ შეიცვლება, ისინი დღესაც ამბობენ, თუ ეს არ შეიცვლება, ის გუნდი ვინც იყო და ვინც არის დღეს ხო მარტო პრემიერი არ წვეთს, არა, ვთქვათ თვითონ სერჟ სარკისიანი, ეს წვეთს პარლამენტი. აი ამ ცვლილებებს ცვლილებები უნდა ჩაატაროს პარლამენტი და ამისთვის არის ბრძოლა. ის რომ რევოლუციონიზური სიტუაცია არის, მე მაგონებს, მე ბოდიშით ერთი წუთით ვეტყვით, რომ მაგონებს ერთ საბჭოთადროინდელი ანეკდოტი. ეკითხებიან, რა ვერ მოასწრო ლეონიდ ბრეჟნევმა თავის სიცოცხლეში. და პასუხობენ, ლეონიდ ბრეჟნევი არ მოასწრო, მიენიჭებინა რუსეთის მეფეს ნიკოლოს მეორეს საბჭოთა კავშირის გმირის წოდება, რომ შექმნა რუსეთში რევოლუციონიზური სიტუაცია. აი ეს სიტუაცია უკვე არსებობს და მე ხლა მაგონდება
ლუკაშენკოს ბელორუსის პრეზიდენტის განცხადება მე მგონია დღეს თუ გუშინ გააკეთა რომ ჩვენ მე მგონია ეს გულისხმობდა ევრაზიული გაერთიანებას რომელიც არის თქვა რომ ეს ჩვენ გავუკეთეთ სომხეთს ესეთი სიტუაცია აქ ბატონმა გიგლამ თქვა რომ ვთქვათ ელექტროენერგიის საფასურის გაზრდა სხვა მომენტები ეს ყველაფერი ხდება მე დარწმუნებული ვარ მოხდა იმიტომ რომ პირველ რიგში იყო ეკონომიკური სიტუაცია ეკონომიკური სიტუაცია იყო ძალიან ძნელი. ანუ მე სწორედ აი თქვენი საუბრიდან გამომდინარე ვინდა ბატონ გიგლასთან გადავიდე, მაინტერესებს ბატონ გიგლა, თქვენ რას ფიქრობთ, ეს ეკონომიკური ფაქტორები იყო მთავარი პროცესში თუ აქ აი მე ერთხელ ვიკითხე უკვე ბატონ გიორგისთან, აქ დასავლურობის თემა, დემოკრატიზაციის ქვეყნის დემოკრატიზაციის თემა არის თუ არა მაინც ნომერი პირველი მათთვის ვინც ახლა ქუჩაში დგას? საერთოდ ჩვენ აქ უნდა გამოვყოთ ორი საკითხი. ჩვენ პროფესიონალები ვარ და უნდა მივუდგეთ ამ თვალსაზრისით. პირველი უნდა ვიცოდეთ, რას წარმოადგენს ეს 2016 წელს 17-16 წელს ჩამოყალიბებულ ელქი, გამოსვლა, როგორც ბატონმა ვანმა თქვა. ეს არის პოლიტიკური ძალა, რომელიც აერთიანებს რესპუბლიკის პარტიას, არა რესპუბლიკელებს სამთავრობოს, არის ნათელი მომავალი სომხეთის და არის სამოქალაქო თანხმობა. ეს გაერთიანება არის უფრო ლიბერალური, არა ლიბერტარიანული, არამედ ლიბერალური ფასეულობების მატარებელი. კი ბატონო. ხო. კონგრესში, კი, დასაწყისში. ბატონი ვანის არის მის ხმა უკაცრავად. მეც ვიტყვი ვან ამას. გარდამისა ნიკოლი 2010-11 წლებში მას შემდეგ რა სტერპეტროსიანთან იყო საარჩევნო შტაბის ერთ-ერთი წევრი, მას დააბრალეს უკვე ეს სხვა თემაზე მივიდივართ, არეულობა და ერთი წელი ციხეშიც კი იჯდა, ხო? თითქმის 2 წელი, ხო. იჯევანიდან არის ეს კაცი, კარგი ჟურნალისტია, ფილოლოგიდან ახლებს 43 წლის ახალგაზრდა კაცია და მე რას ვამბობდი, ამიტომ და მიმართულება, მათი ძირითადი მიმართულება გარდა სოციალ-ეკონომიკური საკითხების არის ლიბერალური ფასეულებები და უპირველეს ყოვლისა ის, რომ ევრაზიული კავშირი მათ არ მიაჩნიათ აუცილებლობად სომხეთისათვის. მათ სჭირდება, მათ სურთ ევროპასთან უფრო ახლო კავშირი, მაგრამ არამზდა არა ჩვენ ამან შეცდომაში არ უნდა შეგვიყვანოს, ისინი არაპირებენ რუსეთს აქციონ ზურგი. იმიტომ რომ გასათვალისწინებელი რა შეიძლება იყოს ამის მთავარი ფაქტორი, აქ არის ყარაბაღის თემა, რომელიც ვიცით რომ არის მთავარი, ისტორიულად, გენეტიკურად რუსეთის ორბიტაზე გავიგეთ ეს რუსეთის ორბიტა ვიცით ეს კი, მაგრამ სხვა რამეს ვამბობ, აზრი დამამთავრებინე და თქვენ არ ვამბობ, მაგრამ აი მედიაში სანამ მოვიდო კიდე რუსული ნარატივი და ასს არ ამბობენ და ჩადებული აქვს თავში ესა. თქვენ ეს არ გეხებათ გამონაკლისი ბზადებით, მაგრამ რუსეთთან დაკავშირებით აქ გასათვალისწინებელი ის რომ არც ერთი არ აყენებს ზურგის შექცევას რუსეთთან და ვერ დააყენებს ორი მიზეზის გამო. თურქეთის საკითხია, ყარაბაღის საკითხია და ნუ და გავიწყდებოდა ყველაზე ძლიერი ბაზები რუსეთის ამიერკავკასიაში დგას სომხეთში. ეს ერთი გასათვალისწინებელია 5 ფაქტორი. პირველი, ეს არის მოსახლეობის ფაქტორი, რაოდენობით ხალხს გამოიყვანენ. ეს არის მეორე ფაქტორი, ბიზნესი და კლანების ფაქტორი და ბიზნესის 80% მათ აქვს რუსეთში, ნაწილობრივ ევროპასა და ამერიკაში. მესამე, ეს არის მნიშვნელოვანი დამეთანხმება ბატონი ვანი დიასპორის საკითხი, უძლიერესი დიასპორა შეერთებულ შტატებში და სენატში და კონგრესში, ასევე საფრანგეთში და აღმოსავლეთის ქვეყნებში. მეოთხე და უმთავრესი ეს არის ეკლესიის საკითხი. აი ეს პრობლემატიკა, როდესაც იქნება ჩაერთვება ამ საკითხებში, მე შეიძლება ჩვენ უკვე მივიჟელოთ მიმართულებაზე, მაგრამ ის რომ დღევანდელი მედია ნაწილი ქართული მედიის ახუნტრუსებული არასწორად აყენებს საკითხს რუსეთს აქცია ზურგი და აქედან მიდია და კიდევ ეს არის სასაცილო. არა იმიტომ რომ მე ეს მადარდებს, ან ეს მაწუხებს, ან არ მაწუხებს. შეგვიძლია სომხეთში იყოს სიწყლე და ჩვენ ქონდეს კარგი ურთიერთობა. უბრალოდ არაპროფესიული და არასწორი მოლოდინები არის. იგივე ფაშინიანი უპირველესი მომხრეა პირდაპირი ურთიერთობის რუსეთთან, ოღონდ ევროკავშირის შესაძლებელია ევროკავშირი და გამოსვლისა, მაგრამ ის 5 ფაქტორი, რომელიც მე დავასახელე, არის გადამწყვეტი პლუს კაპიტალი, რა თქმა უნდა, ოფიციალური, არაოფიციალური, თქვენ კარგად იცით, როგორც ხდება ხოლმე მიტინგების დროს, ეს 5-6 ფაქტორი არის მთავარი, რომელიც განსაზღვრავს რა გზით განვითარდება უახლოეს ხანებში იქ მოვლენები, მაგრამ მთლიანობაში თუ კი გავითვალისწინებთ ახალგაზრდების ჩართულობას, თუ კი გავითვალისწინებთ მეცნიერ მუშაკების, ინტელიგენციის ნაწილის ჩართულობას,
მე შემიძლია ვთქვა, რომ იქ პროცესები წავა ისე როგორც ეხლა მიდის, შედარებით უმტკივნეულოდ. ამავე დროს არც იმის თქვა მინდა, რომ სერსაქციას ხოშოს მე მას ძალიან კარგად ვიცნობ, როცა იყო უშიშროების მინისტრი იყო, შინაგან საქმეთა მინისტრი იყო, პრემიერი იყო, თავდაცვის მინისტრი იყო, მე მაშინ ელჩი ვიყავი ნაწილი პერიოდი იქა და ვიცი მისი შეხედულებები, ბევრ საკითხებში ეთანხმები, ბევრ შეერთახმება, ის რომ სისხლის დამღვრელი კაცი არ არის და მისი გუნდი ესეც ვიცი. თუმცა ყველაფერი შეიძლება მოხდეს დღევანდელ პოლიტიკას ხედავთ სოფლიოში რა ხდება ალფა და ომეგას ვერ გაუგებ. ბატონო გიგლა, თქვენ თავად ახსენეთ რომ რუსეთს აქვს ბაზები ტერიტორიაზე, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, ყველაზე ძლიერი ბაზები სამწუხაროდ ჩვენთან ახლოს სამწუხაროდ ჩვენთან. სწორედ ამიტომ მინდა ვიკითხო თქვენი აზრით, რუსეთს აწყობს პროცესი, რომელიც მიდის ახლა სომხეთში, თუ მას ერჩივნა ასე კორუფციაში ჩაფლული სომხეთი 25 წლიანი გამოცდილების სარქსიანის ხელმძღვანელობით და მორჩილი აბსოლუტურად უმრავლესობით 7 ხალხით. მაინც არის თუ არა დისკომფორტი რუსეთისთვის იქ რაღაცა ესეთი რევოლუციური სივრცეების შექმნა, რომელიც ამბობს სიტყვას დასავლეთი. გასაგებია ფაქტორები, რომელიც მას იჭერს რუსეთთან ახლოს, მაგრამ ერთია ფაქტორები, მეორეა სურვილი. საერთოდ ისეთი ძნელი ამის თქმა, იმიტომ დაუკვირდით რუსეთის თავშეკავებულ განცხადებებს. ჩვენ ვართ სომეხ ხალხთან ერთად. არც იქით ამბობენ, არც აქეთ ამბობენ, თუმცა იგივე სარქისიანს, იგივე ფიზიკურ დღევანდელი პრეზიდენტი, რომელიც არის ძალიან კარგი დიპლომატია, დიდ ბრიტანეთში ელჩი იყო, კათოლიკურ სამყაროში იყო ელჩად, ვატიკანში, ფიზიკოსია წარმოშობით, ძალიან კარგი ურთიერთობები, ისინი ძალიან თავშეკავებული, თუნდაც იმიტომ, რომ ინაუგურაციასაც შეიძლება ელოდებიან პრეზიდენტის სასუცეში. ამიტომ ისინი თავის პოზიციას მე ვგონებ ესე ღიად არ გამოხატავენ, მაგრამ ალბათ კიდე ოფიციალური, არაოფიციალური არხებით როგორც ხდება ხოლმე მიდის მუშაობა, რომ მიმართულება იყოს ისეთი, რომ მეზობელი მეგობარი ქვეყანა სხვა აბსოლუტურად განსხვავებულ ან საწინააღმდეგო ორბიტისკენ არ წავიდეს, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, თვისობრივად, რა თქმა უნდა, ჩვენი ისტორია გადაჯაჭვულია ერთმანეთთან, ქართველების და სომხების სპეციალისტი ვარ და ვიცი, რასაც ვამბობ, აღმოსავლეთსონდე ვარ, მაგრამ ბევრი მიმართულებით ჩვენი ხედვები და სომხების ხედვები, ჩვენი მეზობლების ხედვები განსხვავებულია. მე არ ვამბობ, რომელია უკეთესი და რომელია უარესი, მაგრამ ეს ასე. ამიტომ ისიც იმის თქმა, რომ საქართველოში რომ ასე მოხდა, იქაც ასე მოხდება, ამის პროგნოზირება ძნელია. რა ახალგაზრდა ვთქვა, ჩვენამდე მე და ბატონ ვანამდე სანამ გამოვიდოდით, რომ ეს რაღაცა ეტაპია, დიახ, რაღაც ეტაპია, მაგრამ არა ის ეტაპი, რომელსაც კიდევ ვამბობ, რომ აი რა ვიღაცას თავში უდებენ, რომ მოტრიალდა და აი წავიდა სადღაც იქით და ყველაფერი ჩაჭრა. არ არის ეს ასე. მე მეჩვენება თუ თქვენ გულშემატკივრობთ იმ იდეას, რომ სომხეთი არ მოტრიალდა, იქით საერთოდ მე რატო შეიძლება ქუჩაში მყოფ ადამიანებს რომ მოტრიალდეთ. ობიექტურობაზე საუბრობ, საერთოდ პოლიტიკოსის უმთავრესი თვისება ანალიზის უნარი და არა კაჭკაჭივით და თუთიყუშივით იმეოროს, რასაც უდებენ თავში 24 საათი მედია საშუალების წარმომადგენლები დღეს საქართველოში. თქვენ გამორიცხულ, გამონაკლისი ხართ და მე მოაზროვნე პოლიტიკოსსა და ადამიანად ვიმაჩნია თავი და ამიტომ ვამბობ რეალობას. აქ არის ბუნებრივია ერთი რა შეიძლება მოხდეს რეალობებიდან გამომდინარე, სასურველი რა არის ჩვენი სამშობლოს ინტერესთან გამომდინარე. აი ამ თემაზე, ამ კონტექსტში კი ბატონო, ჩვენთვის სასურველი არის მშვიდობიანი, წყნარი, დასავლური, ზოგად საკაცობრიო, მარტო ზოგად საკაცობრიო ფასეულობა, მარტო დასავლური ფასეულობა არა, გავზარდოთ უფრო. იაპონელებსაც აქვს ზოგად საკაცობრიო ფასეულობა და მე ვამბობ ზოგად საკაცობრიო ფასეულობაზე ორიენტირებული მეზობელი სახელმწიფო მით უმეტეს მოდით ესე ვთქვათ ჰაერის გარდა ასე ვთქვათ ცოტა უხეშად მაგრამ მეგობრულად და ღიმილით ყველაფერი სომხეთში თითქმის საქართველოს ტერიტორიიდან შედის ესეც გასათვალისწინებელია ამიტომ მე გულშემატკივრობ იქ სიწყნარეს და გულშემატკივრობ ობიექტურობას რომ არასწორი ინტერპრეტაციები არ ქონდეს მე არ ვამბობ რომ და კიდევ ვამბობ ჩვენ ქართველებს გვაქვს პრობლემები თორე სომხეთს ევროპელებთან მიუხედავად იმისა რომ იქ იმდენი შეიძლება ევროპული არასამთავრობო ორგანიზაცია გრანტებით გავსებული არ არის ჩვენზე უკეთესადაა საქმე იმიტომ რომ უზარმაზარი ლობი ყავთ პატრონი ყავთ მათ ამერიკაშიც ევროპაშიც აღმოსავლეთის ქვეყნებშიც ნახევარი ქალაქი სომხური არის ბიზნესის თვალსაზრისით და ამიტომ ამ კუთხითაც ჩვენ ნუ შევედარებით მათ ჩვენ სხვა დასაყრდენები გვინდა დასავლეთიდან და სომხეთს სხვა
სხვათა დასაყრდენ ისედაც აქვს და სხვას ელოდება. აი მოდით გიორგის მინდა სწორედ ეს ვკითხო, მადლობა ბატონო გიგლა. გიორგისთან კითხვა მაქვს ასეთი, რა დოზით შეიძლება გაუშვას რუსეთმა სომხეთი ევროკავშირთან იგივე კომუნიკაციის პროცესში, დასავლეთთან კომუნიკაციის პროცესში. აი შეიძლება გახდეს სომხეთი მოდელი, რომელიც იქნება შუაში, ასეთი რამ შეიძლება მოხდეს, ეყოლება ბაზები და კარგი ურთიერთობა იქნება დასავლეთთან და თან რაც მთავარია აქ დასავლეთთან მხოლოდ ურთიერთობას არ გულისხმობ, ღირებულებითი თანხwebdriver იქნება რუსეთის ორბიტაზე იქნება, მაგრამ დასავლურ ღირებულებებს დემოკრატიულობის თვალსაზრისით განივითარებს. აი ეს რამდენად რეალისტური პერსპექტივაა სომხეთისთვის? დავიწყებ იმ კითხვიდან, რომელიც თქვენ ცოტა ხნის წინ დასვით, ეხებოდა რამდენად ეპიტნავება ეს პროცესები რუსეთს სომხეთში. მართლაც როგორც აღინიშნა, ძალიან თავშეკავებული იყო რუსეთი, რაც მრავალი ფაქტორით არის განსაზღვრული. მთავარი ფაქტორი ნამდვილად მაინც მე მგონი რჩება ის, რომ რუსეთს მიაჩნია და საკმაოდ მყარად გრძნობს თავს სომხეთში. მე ისევ და ისევ ამას უპირველეს ყოვლისა უკავშირებ ყარაბაღის საკითხს. შემდეგ უკვე რა თქმა უნდა რუსეთი დომინირებს იქ ფინანსურათად, ეკონომიკურათად, დიასპორის გავლენაც დიდია, თუმცა დიასპორა სომხეთს არც მეტი ყავს მთლიანობაში, ასე ვთქვათ, დასავლეთში, ამიტომ მარტო დიასპორაზე მე ამ საკითხს არ დავიყვანდი. შესაბამისად წყნარად არის რუსეთი ჯერჯერობით, მაგრამ ზოგადად უნდა ვთქვათ, რომ რუსეთს რევოლუციები არ მოსწონს. მის სამეზობლოში რუსეთს რევოლუციები არ მოსწონს, იგი აღიქვავს ამას იმ მოდელს, რომელიც თეორიულად, რა თქმა უნდა, დღეს ამის საფრთხე თითქოს და არ არსებობს, მე მგონი ობიექტურადაც არ არსებობს, მაგრამ ის აღიქვავს ამას, როგორც ეგრეთ წოდებულ ხავერდოვან და ფერად რევოლუციებს აღიქვავს როგორც პრობლემას, შესაბამისად არ ამგონია, რომ ეს პროცესები და ეს მოდელი განვითარების კრემლში მაინც და მაინც მოსწონდეთ. ეხლა რაც შეეხება რამდენად შეიძლება ამ ორის, ანუ დასავლეთისა და რუსეთის შეთავსება ერთმანეთში, მე ეჭვმეპარება, მიუხედავად იმისა, რომ თეორიულად თითქოს და კარგად გამოიყურება, იყო ერთ ორბიტაზე და მეორეს ხრივ ქვეყანაში კონდეს სხვა ტიპის სისტემა, მე მგონი ეს ფუნდამენტური კითხვა, რამდენად შეიძლება იყო ავტორიტარული, არადემოკრატიული ქვეყნის ორბიტაზე და მეორეს ხრივ შიგნით კონდეს დემოკრატია. მე გულისხმობ, შეიძლება ეს თეორიული ორბიტაზე ყოფნასთან არ საუბრობთ ჩვენთან გავლენის სფეროზე საუბრობთ, ხო? ეს არ არის პოლიტიკა. რაც შეეხება რამდენად შეიძლება იქ და იქ, მე მგონი ეგ დასრულდა ეგ ეტაპი. საკმაოდ დიდხანს სომხები ცდილობდნენ ამ ორი რაღაცნაირად შეთავსებას, ანუ უსაფრთხოება, როგორც თვითონ საუბრობენ, უსაფრთხოება რუსეთის და მოდელი განვითარების დასავლეთის, მაგრამ ეს დაამთავრდა ნაწილობრივ 2000 აი ასოცირების ხელშეკრულების დროს, როდესაც სხვათა შორის ბატონ სერჟ სარქისიანს ძალიან უნდა და ასოცირების ხელშეკრულებაზე იგივე ფორმით ხელმოწერა როგორც საქართველოს, მაგრამ ძალიან შეურაცხყოფელი ფორმით იგი დაიბარეს კრემლში. რამოდენიმე საათიანი შეხვედრის შემდეგ ბატონი სერჟი გამოვიდა და თქვა, რომ უკაცრავად ჩვენ სადაც მივდიოდით, ეს უკვე ჩვენთვის არ არის საინტერესო და ეხლა ევრაზიულ კავშირში შევდივართ. მაშინ ძალიან დამცირებულად იგრძნოს სომხურმა საზოგადოებამ თავი და სხვათა შორის ის ანტირუსული განწყობები, რომლებიც იქ არსებობს ყარაბაღის მოვლენებთან ერთად, იმიტომ თქვენ იცით, რომ რუსეთი საკმაოდ აქტიურად აიარაღებს ორივე მხარეს, სომხეთსაც და აზერბაიჯანსაც. ამასთან ერთად იყო ეს ფაქტორი გამაღიზიანებელი. შემდეგ უკვე აი ამ წელს უпростоრად წინა წლის ნოემბრის თვეში თუ არ ვცდები, სომხეთმა მოაწერა ასოცირების ხელშეკრულებას, მაგრამ ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო შეთანხმების გარეშე. ანუ სომხეთი მაინც ცდილობს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამ ორის ესეთი შეთავსება სრულფასოვნად თითქმის კი არა, ჩვენ გვაჩვენებს, ასე ვთქვათ, მოვლენები ჩვენს გარშემო, რომ სამწუხაროდ შეუძლებელი არის. იგივე ხდება, ვთქვათ, იგივე ხდება მთელ პოსტსაბჭოთა სივრცეში და რაც უფრო გაიზრდება და იზრდება სამწუხაროდ რუსეთსა და დასავლეთს შორის დაპირისპირება, მით უფრო ნაკლები ალბათობა ექნება ჩვენი ზომის და სიდიდის და ჩვენზე უფრო მეტი ზომის და სიდიდის ქვეყნებსაც ლავირების და ალბათ უფრო მოუწევთ რაღაცა პოზიციის დაკავება. თუმცა სომხეთის შემთხვევაში რაიმე
პოზიციაზე და რაღაც ლავირებაზე მე ვფიქრობ საუბარი უკვე ზედმეტია, იმიტომ რომ ის არის ერთის მხრივ ოდკბ-ს წევრი, ანუ მცირე ნატო, რასაც რუსეთის ნატოს წევრი, ასე ვთქვათ, იგი არის ევრაზიული კავშირის წევრი, შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ სომხეთის ადგილი განსაზღვრული არის ამ ეტაპზე. და ბოლოს ბატონ ვანს მინდა ვკითხო, ხა ჩვენთან თვალს ვადევნებთ აი პროცესს, რაც ერევანში მიმდინარეობს, მასშტაბურია ძალიან აქცია, ერთ შეხედვით, რაც შეგვიძლია დისტანციით ვნახოთ, ეს ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, თუმცა რაოდენობა მე ხა აქედან ვერ ვხედავ ზუსტად რა რაოდენობის ადამიანია ქუჩაში. ბატონ ვან, ეს ხალხი იბრძვის რისთვის, დემოკრატიული ღირებულებებისთვის, უკეთესი ეკონომიკური პირობებისთვის, თუ მათთვის არის, როგორ გაქვთ თქვენ ინფორმაცია, პრიორიტეტული აი ამ პროცესში რუსეთისგან ნელ-ნელა დისტანცირება. რა არის პრიორიტეტი? მაინც ყოველთვის რაღაც იდეა ნებისმიერ მოძრაობას აქვს ხოლმე, ხომ? როდესაც 2003 წელს იყო მსგავსი მოძრაობა, ჩვენ ვიცით რაც იყო მისი იდეა. აი დღეს ერევანში რა იდეის ირგვლივ არის დაარაზმული ხალხი? ის რაც თქვენ თქვით, ნინო, ეს არის კომპლექსურად. აქ არის პური, აქ არის სანახაობა, წურვილი, აქ არის დიდი პოლიტიკა, აქ არის დემოკრატია, აქ არის კეთილდღეობა სომხეთის მოსახლეობის. ეს არის კომპლექსურად. მარტო ერთი ვთქვათ, რასაკვირველია მთავარია ეკონომიკა, თუ არ ყოფილიყო ეკონომიკური პრობლემები, დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ეს პროცესი არ დაიწყებოდა. ნო, პროცესი დაიწყო და ეს დამთავრდება იმით, მე ესე მგონია, დამთავრდება იმით, რომ მართლა ის ცვლილებები, რაც აჟღერებს ნიკოლ ფაშინიანი, მე ესე ვარაუდობ, პარლამენტიც მიიღებს, იმიტომ პარლამენტი არ წავა გამწვავებაზე და არ წავა რაღაც რადიკალიზმისკენ და მთავრობაც არ იმოქმედებს ისე, რომ ვთქვათ, რაღაც ცუდი სახელი დაიმსახუროს დღევანდელი სომხეთის ხელისუფლება. ისე რომ დაწყებულია ეს პროცესი, ჩვენ არ ვიჩქაროთ. მე დარწმუნებული ვარ ერთ რამეში, რომ ვთქვათ, ის მოთხოვნები, რომ ნუ ახლა უკვე არ ვიცი თქვენ გაქვთ ეს ინფორმაცია თუ არა, უკვე გამოვიდნენ ქალაქის საკრებულოს ელქის ფრაქცია, რომ გადადგეს ქალაქის მერი. რომელიც არის, ვთქვათ, ერთ-ერთი დამაარსებელი სომხეთის რესპუბლიკური პარტიის, სხვათა შორის მამამისი hrantი ჩვენს გიაჭანთურიასთან ერთად იჯდა საბჭოთა ციხეებში და პირველი 3 წელი, 4 წელი სანამ ცოცხალი იყო თვითონ პრემიერ-მინისტრი ამ პარტიის ერთ-ერთი დამაარსებელი, ყველაფერი მიდიოდა ძალიან კარგად. ეს მოთხოვნები, რაც აქვთ ხალხს, ну, თქვენ თვითონ ხედავთ, ეს ნებისმიერი რევოლუციის, ну, ცივილიზებულ ქვეყნებში, მე ვთვლი, რომ სომხეთი ახლა ცდილობს იყოს ცივილიზებული ქვეყანა და მე ესე მგონია, რომ მაინც წავლენ ამ ნაბიჯზე და მე ესე მგონია. ვითარება სომხეთში, მოგლეთ, დიდი მადლობა. თუ დაგჭათ რამე სათქმელი, ბატონო ვან, რამის თმა ხომ არ გინებავდათ, შეგაჩერეთ. არა, მე უბრალოდ მინდა ვთქვა, დავაწყნარო, რომ ვთქვათ, რუსეთის პრობლემაც ახლა როცა შეეკითხეთ, ხო? რუსეთი 7 დღე გამწარებული აქციები მიმდინარეობდა, რუსეთის არც ერთი არხი არ ამბობდა რა ხდება სომხეთში. ანუ ეს მათ ინტერესში არ არის აქედან გამომდინარე. არა. თუ პირიქით არის. ეს მეტყველებდა იმაზე, რომ ძალიან დაფიქრებულები იყვნენ რა ხდება. მე გაარკვიეს, რომ ნიკოლი, მე ვეთანხმები ბატონ გიგლას და ბატონ გიორგის, რომ ნიკოლ ფაშინიანი აწყობს ნებისმიერ მხარეს, დასავლეთსაც, რუსეთსაც. აბსოლუტურად, იმიტომ რომ და თავის ინტერვიუებში უკვე გააჟღერა ეს ყველაფერი. ისე რომ რუსეთიც, დასავლეთიც, ну, ყველაზე მთავარია ის, რომ სომხეთის ხელისუფლება ეს მოისმინა, თქვათ, დასავლეთიდან და რუსეთიდან.
ეს მითი აზრი ამ მადლობა вам ბაიბურთი გიგლა ბარამიძე გიორგი ქანაშვილი იყვნენ ჩვენთან ეთერში მადლობა მათ საუბრისთვის ერევანში კი ჩვენ ახლა ვხედავთ რომ არის მიმდინარეობს მიტინგი ოპოზიციის ლიდერი ფაშინიანი დასახელებულია პრემიერობის კანდიდატად მისი ფრაქციის მიერ მის გამოსვლას რამდენიმე წუთში ელიან აქცია მასშტაბურია თუ კი რაიმე საინტერესო მოხდება ჩვენ ამ თემას კვლავ დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ ჩვენს ეთერში თემა იქნება რელიგიური შეურაცხყოფისთვის სასჯელი რომელიც ინიციატივით არსებობს ინიციატივა რომ უნდა განისაზღვროს სისხლის სამართლის კოდექსით უნდა გახდეს დასჯადი თემაზე ჩვენ რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ საინტერესო სტუმრებთან ერთად ასე რომ არ გადართოთ სასჯელი რელიგიური შეურაცხყოფისთვის ავტორი პატრიოტთა ალიანსი კონკრეტულად ემზარ კვიციანი იდეის მომწონებელი ადამიანის უფლებების კომიტეტი რომ არ ქონდეს არანაირი სურვილი ადამიანს იმის რომ გამოხდეს და ლანძღოს ვიღაცის რელიგია და ღმერთი აი ამიტომ არის საჭირო ეს რეგულაცია აღმაშფოთა განსაკუთრებით როდესაც მართლმადიდებლური სიწმინდეების გამოხატვა არასათანადო ფორმით მოხდა ვის სჭირდება დაცვა ქვეყანაში რატომ გააქტუალურდა თემა უკვე გაჩნდა იდეა რომ სასჯელი არ შეეხოს მართლმადიდებლებს განსაკუთრებით ქადაგებისას სასულიერო პირების მიერ გამოთქმულ მოსაზრებებს თუ კანონი იქნება ესეთი რელიგიური ცნობების შეურაცხყოფა და არ იქნება დაკონკრეტებული ეს შეეხება მხოლოდ მართლმადიდებლებს გამოდის რომ ჩვენ ამბობთ ვთქვათ რომ სხვა სარწმუნება არ არის ჭეშმარიტი და არის სრული თუ ისინი ჩვენ დაგვიწყებენ ჩილს რა არის რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა? რატომ ეწინააღმდეგება ინიციატივას არასამთავრობო სექტორი? მსგავსი ტიპის გუნდოვანი ცდილობები, რომ რაიმე სახის აქცია დაწესდეს, თალსახად ჩდება რუსული პროპაგანდის მესიჯებში. რელიგიური კონფესიების წარმომადგენლები, კანონმდებლები, იდეის მომხრეები და მოწინააღმდეგეები. რელიგია და საზოგადოება პოლიტმეტრში დღეს. რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფისთვის სისხლის სამართლებრივი დევნის კანონმდებლობით განსაზღვრაზე ვიმსჯელებთ ჩვენ გადაცემის ამ ნაწილში რუსუდან გოცირიძე ბაპტისტურ ევანგელური ეკლესიის ეპისკოპოსი გამარჯობა ქაბატონ რუსუდან ტარიელ ნაკიძე ქართულ მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარე ასევე ანდრია ჯაღმაიძე დეკანოზი მადლობა ყველას გადაცემაში სტუმრობისთვის ვიდრე დავიწყებ თქვენთან საუბარს მანამდე მინდა რომ მოვისმინოთ რა ითქვა რელიგიური კონფესიების წარმომადგენლების მხრიდან აი ამ ინიციატივაზე. ეს არ არის საპატრიარქოს ინიციატივა, ეს არ არის საპატრიარქოს კანონპროექტი. საპატრიარქოს არასოდეს არ აქვს გარკვეული თვითმიზნული დამოკიდებულება რაიმე საკითხთან დაკავშირებით. საპატრიარქოს ყოველგვარი ჩართულობა, მისი დამოკიდებულება ითვალისწინებს საერთო სიკეთეს. საქართველოს საპატრიარქოს აქვს ერთმნიშვნელოვანი პოზიცია, რომ დაუშვებელია სხვისი რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა. საჭირო ამ საკითხზე ფიქრი, საჭირო ამ საკითხზე მსჯელობა. რელიგიური გრძნობები არის ეს არის უაღრესად სათუთი საკითხი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ არ გვწამს მუხამედი თქვათ და ართულით მას წინასწარ მეტყველად, მაგრამ მას შეურაცხყოფა მივაყენოთ და მუსულმანებს მივაყენოთ ამით შეურაცხყოფა ამის უფლება არა. რელიგიურ სფეროში მიმდინარე პრაქტიკა გვაჩვენებს, რომ ძალიან დილეტანტური მოპყრობაა ყველა საკითხთან მიმართებაში. უწოდებდი პარლამენტს და განსაკუთრებით ადამიანების, ესე იგი ადამიანთა უფლებების დაცვის კომიტეტს, რომ უკიდურესი სიფრთხილით მოეკიდრონ ასეთ ინიციატივას. ეს ძალიან შავბნელი ინიციატივაა თავისთავად. ამჯერად საპატრიარქომ თვითონ მოსთხოვა ხელისუფლებას ამის მიღება და დიდი იმედი მაქვს, რომ საპატრიარქო აქტიურად ჩაერთვება ასევე ამ საკითხის დახვეწის საკითხში. რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფის ერთიანი ევროპული სტანდარტი არ არსებობს, ამაზე განაცხადა თვითონ ევროპულმა სასამართლომ, ეროვნულ სასამართლოებს მიანდო და უტოვებს ფართო არეს და ამბობს, რომ ეროვნულმა სასამართლოებამ უნდა გადაწყვიტოს ეს საკითხი კონკრეტული ფაქტის ანალიზის შედეგად. კითხვები ჩვენ სტუმრებთან რუსუდან გოცირიძესთან პირველ რიგში ქაბატონ რუსუდან მაინტერესებს ემხრობით თუ არა ამ კანონის მიღებას ალბათ თქვენი რელიგიური გრძნობებიც ოდესღაც ვიღაცა შეულახავს და გაგჩენიათ სურვილი რომ ეს იყოს რეგულირებული ან მათ პასუხი გაეცეთ აი ასეთი რამ ყოფილა და შესაბამისად აი ამ კანონმდებლობის მიღებას მიემხრობოდით
საღამო მშვიდობისა და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. ნამდვილად ვაღიარებ, რომ მეც მაქვს ჩემი რელიგიური გრძნობები და ყოფილა ძალიან ბევრჯერ, როდესაც ძალიან შეურაცხყოფილად მიგრძვნია თავი. და ეს იყო ძირითადად ისეთ შემთხვევებში, როდესაც ჩემი რელიგიის სახელით, სიყვარულისა და მშვიდობის რელიგიის სახელით ხდებოდა ადამიანების შეურაცხყოფა, ადამიანებზე ძალადობა, ნამდვილად ძალიან შეურაცხყოფილად გრძნობდი მაშინ თავს. თუმცა ვფიქრობ, რომ ის ინიციატივა, რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, ვერ მიეხმარება იმ პრობლემებს, რომლის წინაშეც ვდგევართ რელიგიური გაერთიანებები ხოლმე შეურაცხყოფის თვალსაზრისით. ეს არის ძალიან დიდი საფრთხე. ვფიქრობ, რომ ეს არის კანონმდებლობა, რომელიც ვერავის და არავის დაიცავს, იმიტომ რომ ჩვენ ექსპერიმენტირების საშუალება, კი არა, აუცილებლობა არ გვაქვს, იმიტომ რომ სოფლიოში არსებობს უკვე ეს კანონები ძალიან ბევრ ქვეყანაში და ყველა ამ ქვეყანას ეს კანონები აწევს ძალიან მძიმე ტვირთად და საფრთხე, რომელზეც ვლაპარაკობ, ეს არის საფრთხე ძალიან ფუნდამენტურ. შეგიძლიათ აგვიხსნათ, რასთან დაკავშირებით იკვეთება საფრთხეები? ეს არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ეს ძალიან რთული გასავლებია ზღვარი. ჩვენს ქვეყანაში მაგალითად სიძულვილის ენის კრიმინალიზაციაც არ ხდება და ძალიან კარგი რომ არ ხდება, იმიტომ რომ ისეთ ქვეყნებში, როგორც სადაც ძალიან პირველ ნაბიჯებს დგავს დემოკრატია და უმწიფარი დემოკრატია და ძალიან მოწყვლადი მდგომარეობა არის ამ თვალსაზრისით, მსგავსი ტიპის კანონები პირველ რიგში გამოყენებული იქნება ძალაუფლების მქონე ინსტიტუციების მიერ საკუთარი მოწინააღმდეგების ან მოწყვლადი ჯგუფების წინააღმდეგ. აი ჩვენ ყველას გვინახავს მძიმე მაგალითები, რა გამოუწვევია ამ შემთხვევაში რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფას, თუნდაც აი შარლი ებდოს მაგალითი იქნებოდა ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო მძიმე მაგალითი აი ამ თვალსაზრისით. როგორ ფიქრობთ, მსგავსი ფაქტების, მძიმე ფაქტების აცილება კანონმდებლობის არსებობის შემთხვევაში არის შესაძლებელი, კრიმინალიზაციის შემთხვევაში არის შესაძლებელი? როდესაც კანონებზეა ლაპარაკი, ჩვენ ისეთი ჩვენ საზოგადოებაში, ჩვენი კულტურის ქვეყანაში სიტუაციებში კანონები კი არ არის ხოლმე ძირითადად გადამწყვეტი, არამედ პოლიტიკური ნება. მაგალითისათვის, აი ყველაზე უფრო სავალალო ამბავი, ერთ-ერთი ყველაზე მძიმე кейსი იყო, როდესაც ღორის თავი მიაჭედეს მუსლიმურ სკოლაზე, პანსიონის კარებზე. ამ ფაქტის აღსაკვეთად, ამ ფაქტის გამოსაძიებლად ყველა ინსტრუმენტი არსებობდა ჩვენს კანონმდებლობაში, მაგრამ სამწუხაროდ, იმიტომ რომ არ არსებობს ჯეროვანი პოლიტიკური ნება ასეთ საკითხებთან მიმართებაში, არაფერი გაკეთებულა, ყოველ შემთხვევაში საპირწონე და ჯეროვანი ნაბიჯები არ გადადგმულა. ასე რომ ვფიქრობ, რომ დღევანდელი კანონმდებლობით, მე არა ვარ იურისტი და არა ვარ კანონების დიდი მცოდნე, მაგრამ ვფიქრობ, რომ დღევანდელი არსენალი კანონმდებლობაში რაც არის, აბსოლუტურად საკმარისია ადამიანების დასაცავად დისკრიმინაციისაგან, ძალადობისაგან და არ არის საჭირო საფრთხეების შემცველი ისეთი ბუნდოვანი კანონების მიღება, როგორზეც ახლა ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ეს ამ კანონ პროექტების შესახებ საუბრობთ უკვე ბევრი წელი, ეს ხო პირველად არ დამდგარა ეს ინიციატივა, ყველა ჯერზე კანონები არის ძალიან ბუნდოვანი, რაც იმას ნიშნავს, რომ წაკითხვისა და ინტერპრეტაციის საშუალება არის ძალიან დიდი და როდესაც არსებობს საფრთხის შემცველი კანონი და ბუნდოვანია ამავდროულად, ეს იქნება ძალიან ხშირად ძალიან არასწორად გამოყენებული. და ბოლო კითხვა მექნება, თქვენ პოლიტიკური ნება ახსენეთ, რომ რაღაც კონკრეტულ შემთხვევებში უნდა არსებობდეს, აი როგორ აღიქვამთ თქვენ ახლა პოლიტიკური ნება არსებობს ამ კანონმდებლობის მიღების, რაშიც თქვენ საფრთხეს ხედავთ, თქვენ პირადად საფრთხეს ხედავთ და არა მხოლოდ თქვენ, აი ეს ინიციატივა სახელმწიფო დონეზე რაღაცნაირად პოლიტიკურად გაფილტრული გადაწყვეტილებაა და გადაწყვეტილების მიღებისკენ მიდის?
ძალიან რთულ შეკითხვას მისვამთ, იმიტომ რომ ჩვენი პოლიტიკური სივრცე ძალიან არაპროგნოზირებადია და ძნელი სათქმელია, რას შეიძლება მოველოდოთ პოლიტიკური ელიტის განწყობებიდან გამომდინარე. ძალიან ნადვილი შესაძლებელია, რომ ეს საკანონმდებლო ინიციატივა, როგორც მისი წინამორბედები, ძალიან შორს არ წავიდეს და ძალიან მალევე შეჩერდეს ეს პროცესი, თუმცა არც ის გამიკვირდება, რომ ძალიან სწრაფად განვითარდეს მოვლენები. ძალიან რთული შეკითხვა, ძალიან გამიჭირდება ამაზე პასუხის გაცემა. ყოველ შემთხვევაში პროგნოზის გაკეთება იმის გამო გიჭირთ თქვენ, რომ არაერთგვაროვანია პოზიციონირება სახელმწიფო წრეებში, ასე ფიქრობთ თქვენ, რომ დღეს მაგალითად ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ რომ თქვა, რომ იდეის დონეზე ეთანხმება აი ამ პრინციპს, რომ დასჯა მოხდეს ეს ნიშნავს იმას, რომ თქვა პარლამენტის თავმჯდომარეს დაეთანხმება, რომელიც ამბობს, რომ ჩაერთვება პროცესში, ამ პრემიერი სამომავლოდ იზიარებს ამ პოზიციას. ამას გულისხმობთ, რომ არაერთგვაროვანია? არა, მიახლოებით ზუსტად მაგ სიტუაციას გულისხმობთ, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ. თუმცა ხა წინა შემთხვევაშიც, როდესაც ასეთი ინიციატივები შევიდა პარლამენტში, ძალიან ანგარიშგასაწევმა საპარლამენტო ლიდერებმა ამ მსგავსი კანონმდებლობის სადმი მხარდაჭერა გამოხატეს და ვშიშობდით, რომ მაშინ საკომიტეტო განხილვებამდე მივიდა. ასე შორს არც ერთი ინიციატივა არ წასულა. და ვფიქრობდით, რომ რა კი ესე შორს წავიდა, შეიძლება საფრთხე იყო, რომ ბოლომდე გასულიყო პროცესი. განწყობები პარლამენტშიც ცოტა გაურკვეველია. არ მოვერიდები რუსეთისკენ გადახრილ ვექტორების ხსენებასაც, იმიტომ რომ ეს კანონი, რაზეც ახლა ვლაპარაკობთ, კალკა არის იმ კანონისა, რაც რუსეთში არსებობს. ასე რომ აი ამ უცნაურ დინამიკაში ძალიან ძნელია პრობლემა. დიდი მადლობა რუსუდან გოცირიძეს, ბაპტისტური ევანგელური ეკლესიის ეპისკოპოსს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. გადავინაცლებთ დეკანოზ ანდრია ჯაღმაიძესთან, რომელიც თავის პოზიციას გაგვაცნობს ახლა. მამა ანდრია, გამარჯობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ მოვისმინეთ დღეს ერთი მხრივ პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არ არის საპატრიარქოს პროექტი და საპატრიარქო ყოველთვის არის მომხრე გამოხატვის თავისუფლების პრინციპის და მეორე მხრივ მოვისმინეთ პოზიცია, რომ საპატრიარქო მხარს დაუჭერს ამ კანონ პროექტს, თუ კი ის ვთქვათ შევა ძალაში. ერთის მოსაზრების ავტორი საპატრიარქოს წარმომადგენელია, მეორე მოსაზრებისაც აი რა გავიგოთ აი ამ მოცემულობიდან, თუ შეგიძლიათ რომ განგვიმარტოთ. დიახ, მოგესალმებით, სრული სიმართლეა. ეს კანონ პროექტი შევიდა ჩვენგან სრულიად დამოუკიდებლად, ჩვენ არც კი ვიცით შიგნით რა წერია, ამიტომ ძალიან სიღრმისეული ანალიზისაგან თავ შევიკავებ, შორს ვართ შინაარსობრივადაც არ ვიცით, შესაძლოა რომ მართლა რაღაცა იყოს იქ რადიკალურად შესაძლებელი. დღეს რამდენჯერმე გააკეთეს სასულიერო პირებმა დღის განმავლობაში განცხადება და ჩემი კომენტარი ალბათ შორს არ იქნება ამ შინაარსისგანაც. მცირე განმარტებას გავაკეთებ, ჩვენ უნდა კარგად გავიაზროთ, რომ ეკლესიას თავისთვის არ სჭირდება რაღაცა განსაკუთრებული სასათბურე პირობები იმისათვის, რომ მან შეძლოს თავისი მისიის განხორციელება. მას არ სჭირდება არც საკანონმდებლო რაღაცა კომფორტი და არც რაღაცა გეოპოლიტიკური განსაკუთრებული მდგომარეობა. საუკუნეების მანძილზე ეკლესია სრულიად განსხვავებულ სახელმწიფო ფორმირებებში და საზოგადოებრივ წყობაში ახორციელებდა თავის მისიას. ეს არის მისია ადამიანის ღმერთთან მიყვანისა. ამიტომ ინიციატორი ჩვენ ამ კუთხით არ ვართ, არც ვიქნებოდით, გამომდინარე იქიდან, რომ უშუალოდ ეკლესიის ფუნქციის შესასრულებლად ჩვენ არ გვჭირდება რაღაცა დამატებითი გარემოებები. სხვა საკითხი არის, რომ ბოლო პერიოდში, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ საზოგადოებაში წარმოიქმნება ხოლმე სწორედ რელიგიური ნიშნით შეურაცხყოფის
ნიადაგზე გარკვეული დაპირისპირებები. ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი საზოგადოების, ჩვენი ეკლესიის შვილების ერთი ნაწილი მეორე ნაწილს რაღაცაში ადანაშაულებს, ედავება და ეს არის ზოგჯერ არასწორად გამოთქმული აზრი რელიგიის შესახებ, ზოგჯერ არასწორად გამოხატული პროტესტი ამის შესახებ. ჩვენ ხედავთ გარკვეულ საშიშროებას, რომ თუ სახელმწიფო აი ამ შემთხვევაში რაღაცა რეგულაციებს, რაღაცა განსაზღვრებებს არ მიიღებს, შესაძლოა მოქალაქეებმა თავად დაიწყონ ერთმანეთში ურთიერთობების გარკვევა. და ჩვენ არაერთი მაგალითი გვაქვს ბოლო პერიოდში იმისა, რასაც ეხლა მე ვახსენებ. ამიტომ ერთადერთი მოტივი, რისთვისაც საპატრიარქომ შეიძლება ამ კანონს მხარი დაუჭიროს, ეს იქნება საერთო სამოქალაქო მშვიდობა. ეს უნდა ეხებოდეს როგორც საზოგადოებრივ სხვადასხვა არარელიგიურ ჯგუფებს, ასევე ნებისმიერ რელიგიას, რომელიც წარმოდგენილი არის ჩვენ საზოგადოებაში. ეს კანონი უნდა იყოს, თუ ასეთი კანონის შედგება უნდა იყოს ისეთი, რომელიც დააკმაყოფილებს ყველას აი აქ მცხოვრებ და აქ წარმოდგენილ ჩვენ სამშობლოში წარმოდგენილ რელიგიებს და არავისთვის არ უნდა შეიცავდეს რაღაცა საფრთხეებს. აი თუ საუბარი არის დახვეწაზე, მხოლოდ ამ კუთხით უნდა განვიხილოთ აი ამ კანონმდებლობის დახვეწა. ამასთანავე, როდესაც ჩვენ საუბრობთ სამოქალაქო მშვიდობაზე, ჩვენ უნებლიეთ გვახსენდება სახელმწიფო უშიშროების სამსახურის ბოლო ანგარიში, სადაც საუბარი იყო ჩვენი ქვეყნის გარედან მართულ პროცესებზე, რომელმაც შეიძლება გამოხატვა პოვოს რელიგიის ნიადაგზე რაღაცა შუღლის განვითარებას. ესაც საყურადღებო არის ძალიან და ალბათ ამ კუთხითაც მისაქცევი არის გარკვეული ყურადღება და ძალისხმევა იმისათვის, რომ რაღაცა თვითდინებით არ წავიდეს და ადამიანებმა ერთმანეთში არ დაიწყონ ურთიერთობების გარკვევა. მამანდრე, აი სუსის ანგარიში ახსენეთ თქვენ, მე ეს კითხვა სხვათა შორის არც მქონდა მონიშნული, თუმცა აი როგორ შეიძლება დავაკავშიროთ აი ეს თემა სამოქალაქო მშვიდობასთან? მაგალითად, აი მე რატომღაც დარწმუნებული ვარ შინაგანად, რომ თქვენ არ მოგეწონებოდათ პირადადაც ის ძალადობრივი აქტი, რაც თუნდაც მიუღებელი მოსაზრების გამოთქმის გამო რუსთავიორის წამყვანს მოუწყო ხომ ადამიანი მოქალაქეების ჯგუფმა, იმიტომ რომ მათ თქვეს რომ იცავენ თავის რწმენას, იცავენ ეკლესიას, იცავენ განწყობებს, თავის რელიგიურს. აი შეიძლება რომ სწორედ აი ამ ფორმებში იდოს ის ახალისების ელემენტები, რაც სუსის ანგარიშია, ვთქვათ, ნათქვამი, რაზეც თქვენ ახლა მიანიშნებდით? შეიძლება ორივე მხარე იგულისხმო ამაში, როდესაც იცი შენი თანამოქალაქეების გარკვეული სისუსტე ძალიან იოლი არის პროვოცირება მათი, რასაც შეიძლება მოყვეს რაღაცა სამართლებრივი დევნა. ამიტომ ვფიქრობ, რომ იყო ძალიან არაადეკვატური ის, რამაც გამოიწვია ამ ადამიანების აღშფოთება და რა თქმა უნდა, ეს ფორმა, რომელითაც მათ გამოხატეს რაღაცა თავიანთი რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა, ესაც შორდება ეკლესიურ მოძღვრებას და ქრისტიანულ წარმოდგენებს. თუმცა ჩვენ გვეჩვენება, რომ ძალიან ხშირად ასეთი გამაღიზიანებელი ფაქტორები წარმოიშობა ხელოვნურად, მიზანმიმართულად. ჩვენ მომსწრევართ ბოლო პერიოდში, აღარ მინდა ახლა შევეხო ისედაც ბევრს ლაპარაკობენ სიწმინდეების არასათანადო გამოხატვაზე და არასათანადო დახატვაზე რაღაცა სხვადასხვა სავაჭრო ნიშანზე. ფიქრობ, რომ აქ ნაკლებად არის ეჭვი, რომ ეს მიზანმიმართულად კეთდება გარკვეული ჯგუფის გასაღიზიანებლად. და როდესაც ეს ადამიანები სვამენ საკითხს რელიგიური ნიშნის შეურაცხყოფის შესახებ, რაღაცა ნიშნის მოგებით თითქოს მათ პასუხობენ, რომ აბა ჩამოგვიყალიბე, რაში მდგომარეობს თქვენი რელიგიური
ნიშნით შეურაცხყოფა და ამას განმარტება არ აქვს. Ფიქრობ რომ სწორედ აი ეს ვითარება შეიძლება წარმოშობდეს იმ საფუძველს რომ საჭიროა რაღაცების განმარტება, რას ნიშნავს რელიგიური შეურაცხყოფა და სად უნდა გადიოდეს ზღვარი ადამიანის გამოხატვის თავისუფლებასა და რელიგიის თავისუფლებას შორის. ჩვენ რაღაც ახალ ველოსიპედს არ გამოვიგონებთ, შესაძლებელი არის დავესესხოთ ევროპის ქვეყნებს, სადაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ ამისი. აქ არის სრულიად განსხვავებული ქვეყნები, სრულიად განსხვავებული შეფასებები და მოგვიწია ჩახედვა და გავეცანით ევროპულ კონვენციასაც. იქ არის გარკვეული რეკომენდაციები, თუმცა კონკრეტულ ქვეყანას თავისი მოსახლეობის შეხედულებების გათვალისწინებით აძლევენ საშუალებას რომ მიიღონ გარკვეული განსაზღვრებები. აი მამა ანდრია მაგალითად ძალიან ცნობილი თემა იყო ერთ-ერთი ნახატის თვითმკვლელი ღვთისმშობლის ირგვლივ ატეხილი თქვათ ეს სკანდალი მხატვარი უკლება მაგალითად თუ კი ამ ნახატის დანახვით მე როგორც მართლმადიდებელი ვარ შეურაცხყოფილი მეორეს მხრივ მხატვარი ამბობს რომ ეს მისი გამოხატვის უფლებაა როგორც ხელოვანის აი თქვენთვის როგორც სასულიერო პირისთვის რომელიც გადასცემთ განწყობებს მრევლსაც ხომ აი აქ რა არის უფრო პრიორიტეტული ეს ძალიან მნიშვნელოვანია როგორი პოზიცია აქვს ეკლესიას აი ამ კონკრეტულ საკითხში რა უფრო პრიორიტეტულია აქ სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ხელშეწყობა თუ წმენის დაცვა სწორედ ამაზე საუბრობდი, როდესაც აი რაღაცნაირად მინდა ხაზი გაუსვა, რომ როდესაც შენი თანამემამულე, შენი მეზობელი, შენი თანამოქალაქე იცი რომ გაღიზიანდება რაღაცა შენი გამოხატვით და შენ რაღაცა კულტურულ ნიშას ამოფარებული ამას მაინც აკეთებ. ეს სადაო საკითხი ხდება დარეგულირების გარეშე. ერთის მხრივ შენ გაქვს საშუალება რომ ეს მიაწერო გამოხატვის თავისუფლებას, მეორეს მხრივ ეს არის შეურაცხყოფა და აქ ჩვენ როგორც ჩანს რაღაცა ჩვენი წესიერების ნორმა რაღაც დაბლა დავწიეთ ძალიან, არ უფრთხილდებით ჩვენს თანამოქალაქეს. მე ეხლა ხელში მიჭირავს ევროპული პრეცედენტები ამდაგვარი დავისა. ეხლა ზუსტად ვერ მოვძებნე სწორედ ის შემთხვევა, სადაც ნახატის გამო სასჯელი, სისხლის სამართლის სასჯელი მიესაჯა ერთ-ერთ ესეთ მხატვარს, რომელმაც თავის ნახატში ესეთ მიზანმიმართულად ჩაითვალა, სასამართლომ ჩათვალა, რომ მიზანმიმართულად შეურაცხყოფა მიაყენა მორწმუნე ადამიანებს. გასაგებია, აი ჩვენ ახლა რაც ვთქვით, ნახატის თემა იყო, თუმცა ძალიან გამოხატული შეურაცხყოფა იყო, იგივე ის კადრი ყველას გვახსოვს, ძალიან მძიმე კადრია, ღორის თავის მიჭედება მუსლიმთა სასწავლებელზე. აი აქ როგორ ფიქრობთ, აქვს თუ არა სახელმწიფოს ბერკეტი იმისთვის, რომ მსგავსი თემები მოაგვაროს უკვე არსებული სისხლის სამართლებრივი კანონმდებლობით, არსებული კანონებით, საიმისოდ რომ მოქალაქემ ქართულმა მუსლიმმა არ იგზნოს თავი დაუცველად. რა თქმა უნდა, ესაც იგულისხმება აქ, რა თქმა უნდა იგულისხმება მუსლიმიც, რა თქმა უნდა იგულისხმება ბაპტისტიც, რა თქმა უნდა იგულისხმება კათოლიკეც, რა თქმა უნდა იგულისხმება სომხური ეკლესიის წარმომადგენელიც, ყველა იგულისხმება აქ და ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ეს მიჭედებული ღორისთავი და ეს არის სამარცხვინო საქციელი ყველა მხრივ და რა თქმა უნდა ამას ჩვენ ვაფასებთ როგორც შეურაცხყოფა და როგორც უპატივცემულობა. ამიტომ ამ კუთხითაც არის მნიშვნელოვანი რომ ხაზი გაუსვათ რომ ჩვენ არ ვლაპარაკობთ იმაზე რომ აუცილებელია მხოლოდ მართლმადიდებელი მორწმუნე ადამიანის გრძნობების გაფრთხილება, არამედ ზოგადად თუ ჩვენ აი ამ საკანონმდებლო ინიციატივასთან დაკავშირებით გვექნება პოზიტიური განწყობა, მხოლოდ იმის გამო თუ ეს კანონი მოგცემს საშუალებას რომ სამოქალაქო მშვიდობას უფევდეს ჩვენს მოქალაქეებს შორის ჩვენს ქვეყანაში წარმოდგენილ რელიგიურ
ასე მიმართულებებს. აი, ბოლო კითხვა მაქვს, მამა ანდრია, ასე დგას საკითხი დღეს მორწმუნეთათვის, რომ მათ დაცვა ჭირდებათ და სამოქალაქო მშვიდობის დასამყარებლად რაღაცა ახალი ბერკეტია შესამუშავებელი სახელმწიფოს მხრიდან. ასეთი სიმწვავით თქვენ ამ საკითხის არსებობას გრძნობთ? ჩვენ მიგვაჩნია, რომ ცალკეული შემთხვევები, რომელმაც გამოიწვია ნებათა ღელვა რელიგიურ საფუძველზე, იყო მიზან მიმართულად გაკეთებული. და კიდევ ერთხელ ვიხსენებ, როდესაც მოქალაქეები ასახელებენ თავისი აღშფოთების მიზეზს და ამბობენ, რომ რელიგიური შეურაცხყოფა მომაყენეს, ნიშნის მოგებით ეკითხებიან მას ძალიან ხშირად, რომ დაგვისახელეთ რა არის თქვენი რელიგიური ნიშნით შეურაცხყოფა. ამიტომ ბუნებრივად დგება საკითხი, რომ რაღაცა განსაზღვრებები აქ საჭირო არის. Adloba, დეკანოზ ანდრია ჯაღმაიძეს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ჩვენ ახლა გადავალთ ტარიელ ნაკიძესთან, ქართულ მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარესთან. ბატონო ტარიელ, თქვენ რა პოზიცია გაქვთ ამ შესაძლო კანონთან, კანონ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც ჯერ იდეის დონეზეა, მაგრამ რომელსაც უკვე აქვს ვიზირება, მაგალითად, პარლამენტის ადამიანის უფლებათა კომიტეტისგან იდეის დონეზე. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ასეთი ინიციატივები, ზოგადად მსგავსი ინიციატივები საქართველოს პარლამენტში მიმაჩნია, რომ არ უნდა შევიდეს. ეს ინიციატივაც კი პრობლემა არის ჩემის აზრით. იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად დღეს იყო რამდენიმე განცხადებაც და თვით ინიციატორის განცხადებაც და დამოკიდებულებაც ღიად ჩანს თუ რას ემსახურება და რას უნდა მოემსახუროს აღნიშნული კანონი. და მე ვფიქრობ, ძალიან სერიოზული საფრთხის შემცველი იქნება არა მარტო საქართველოს დემოკრატიული განვითარებისთვის, არამედ თვით რელიგიური თემათა შორის ურთიერთობის დაძაბვის თვალსაზრისითაც, უფრო ვიდრე რაღაც მოგვარების საკითხი და ვინმე გაუფრთხილდება ამ რელიგიური გრძნობებით, თქვათ რაღაც საკანონმდებლო ინიციატივებთან, საკანონმდებლო ან კანონის ფარგლებში. ჩვენ თუ აქ იყო ნახსენები ღორისთავის მაგალითი და ძალიან მნიშვნელოვანი არის მოხის მაგალითი, სადაც უშუალოდ სასულიერო პირებიც იყვნენ ჩართული ამ პროცესში და დღეს კიდე მოუგვარებელი პრობლემა არის. აქ სად არის ზღვა, ან როგორ უნდა განსაზღვროს ამ შემთხვევაში ამ კანონმა თვით როცა უშუალოდ სასულიერო პირიც არის ერთ-ერთი მონაწილე კონფლიქტში და მე ვფიქრობ, უფრო მეტად გააღვივებს შემდგომისთვის არა მარტო მოსახლეობის რელიგიურად განსხვავებული წამსის მქონე ადამიანების შორის ურთიერთობას, არამედ თვით სასულიერო პირებშიც ჩემის აზრით. იმიტომ რომ რელიგიური დოგმატიკა, რელიგიური პრინციპები ეს ყველა რელიგიას თავისი მიდგომით აქვს და მე ხშირად დღეს რამდენიმეჯერ მიხსენებია თუნდაც ის დამოკიდებულება თუ სად არის ზღვარი აქ, რა არის რელიგიური გრძნობა, როგორ უნდა განისაზღვროს ეს ჩემთვის, როგორც მუსლიმისთვის და ძალიან ესეთი მაგალითიც მithქვია ხოლმე და გავიმეორებ კიდევაც, თქვათ იესო ქრისტეს ჯვარცმა მუსლიმებისთვის ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი დოგმატიური თემა და ჩვენ მუსლიმებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ესოს ამაღლებაცად და შესაბამისად ჩვენი დამოკიდებულება ამ მიმართულებით სულ განსხვავებული მიდგომითა და ჩვენ თუ ამას ღიად ვაცხადებთ ეს თუ სხვისთვის როგორც სიწმინდე ქრისტიანული მრევლისთვის ეს იქნება აღქმული რელიგიური გრძნობის შეურაცხყოფა შესაბამისად ეს არის რა თქმა უნდა სერიოზული პრობლემა და ეს ასე ანუ თქვენ ამბობთ რომ დადგენა არის ხომ რთული ბატონ ტარიელ რა არის შეურაცხყოფელი რეალურად და რა ეს არის ძალიან სუბიექტური გაიწერება სკრუპულოზურად შეიძლება რომ ამაზე იფიქროს თქვათ თუნდაც თქვენმა თემმა რომ ეს იყოს ჩვენ მივიცემთ ამ კანონით ჩვენ ამ კანონით პრაქტიკულად ჩვენ მივცემთ საშუალებას და გასახანს უფრო მეტად რელიგიური ექსტრემიზმს, უფრო მეტად რელიგიურ ურთიერთობების დამძაბელ ყველა ფაქტს, იმიტომ რომ ნებისმიერი სახის დამოკიდებულება შეიძლება გარკვეულწილად შეიქმნას სადაო და საკანონმდებლო დონეზე არა მარტო ეს მხოლოდ საზოგადოებრივი ურთიერთობის თვალსაზრისით, არამედ საკანონმდებლო დონეზე შეიქმნას ძალიან სერიოზული
დაპირისპირება რელიგიური ორგანიზაციების შორის. ერთი რამ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით კაჭრეთში და აქ იმყოფებიან სხვადასხვა რელიგიური ორგანიზაციები და მე მიკვირს ძალიან სიმართლე გითხრათ, უმრავლესობა რელიგიური უმცირესობის საქართველოში მოქმედ რელიგიური ორგანიზაციების აკრძალდებოდა, არავინ პრაქტიკულად არ უჭერს მხარს და არ მოუთხოვია მსგავსი აუცილებლობის შესახებ. საიდან დადგა ეს თემა? სხვადასხვა განცხადებებში, სხვათა შორის საპატრიარქოს განცხადებებშიც არის ერთგვარი დამოკიდებულება ვიღაცა, ანუ თითქოს მათი ინიციატივა არ არის და ვიღაცა სხვა ისხის ინიციატივა გარკვეულწილად უჭერენ ან არ უჭერენ მხარს რაღაც დონეზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინ უჭერს ამას მხარს, მაშინ თუ არავინ არ უჭერს, თუ არავის ინიციატივა არ არის, ხო? ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, სწორედ ამ თვალსაზრისით, როცა თუ რელიგიებს ეხება ეს, თუ რელიგიური გრძნობების შელახვაზე არის საუბარი, როგორც მინიმუმ რელიგიური ორგანიზაციების რაღაც ინიციატივაც უნდა იყოს აქ წარმოდგენილი, რომ მათი ინიციატივით იყოს შემოტანილი თუნდაც ეს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ თვალსაზრისითაც, რომ ეს მიდგომა არ არის რელიგიური უმცირესობის და რელიგიური ადამიანების ან სასულიერო პირების მოთხოვნა ზოგადად გულისხმობს სხვადასხვა რელიგიურ ორგანიზაციებს და აქ არის სწორედ ის მიზანი ჩადებული, რომელიც კონკრეტულად უნდა მოემსახუროს ერთ კონკრეტულ რელიგიურ მიმდინარეობას და სწორედ ეს არის საფრთხე. იმ ფონზე, რა ფონით ზოგადად საქართველოში გვაქვს თუნდაც ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში განსაკუთრებით ჩემი თემის, ამ შემთხვევაში მუსლიმი თემის მიმართ განხორციელებული არასწორი ქმედებების გამო სხვადასხვა პირების მიერ და არსებული კანონმდებლობით, რომელიც არსებობს პრაქტიკულად გვაქვს შესაძლებლობა, რომ ღორის თავის თემა იქნას თუნდაც გამოძიებული და შესაბამისად დღეს კიდევ ვერ შეძლეს იქ ბავშვებმა შესვლა და ცხოვრება, ხო? ამის უზრუნველსაყოფად შესაბამის საკანონმდებლო ბაზაც არსებობს, მაგრამ სამწუხაროდ არც სახელმწიფო და არც ის კანონი, რომელიც გვაქვს, ჯერ ვერ უზრუნველყო ეს თემა. მოკლედ, აი თქვენ ბატონ ტარიელ უკაცრავად მიუხედავად იმისა, რომ თავი გიგზნიათ შეურაცხყოფილად რელიგიურ ნიადაგზე, მაინც არ მიიჩნევთ, რომ აი ამ ახალი იდეის კანონად ქცევის შემთხვევაში თქვენ იქნებით უფრო დაცული ამ თვალსაზრისით. ანუ ეს თქვენთვის არ ხდება. აი რატომ გაქვთ ეს განცდა, თუ შეიძლება რომ ეს აუხსნათ აუდიტორიას? ვერ გავიგე კითხვას. რომ აი ეს პროცესი თქვენთვის არ ხდება. ხომ, აი ესეთი განცდა გაქვთ, იმიტომ რომ წესით ყველა რელიგიის დამცველი უნდა იყოს ეს კანონი, თუ კი ასეთი შეიქმნება, ხომ? აი თქვენ რატომ გაქვთ შეგრძნება, რომ ეს თქვენთვის არ მოხდება? ძალიან მარტივია ამის პასუხი, იმიტომ რომ არც ერთ რელიგიურ თემს ამ შემთხვევაში საქართველოში მოქმედს არ ქონია არც შესაბამისი რეკომენდაცია, არც შესაბამისი მოთხოვნა, არც შესაბამისი დამოკიდებულება ღიად თუ არაღიად დაფიქსირებული ან შიდა წრეებში რელიგიურ ორგანიზაციებთან შორის ურთიერთობების დროს დაფიქსირებული. ეს ძალიან მარტივი პასუხია და ძალიან სერიოზულ საფრთხესაც სწორედ ამიტომაც ვხედავთ ერთ-ერთი ძალიან სერიოზული დამოკიდებულებაც, რომ თანაც ის პიროვნებები, რომლებიც ამის ინიციატორებად გვევლინება ზოგადად საქართველოს პარლამენტში, მათი პარტიის დამოკიდებულება, როგორც პარტიულად შევხედოთ, აჭარაში და ზოგადად მუსლიმების მიმართ ღიად დაფიქსირებული ქსენოფობიური დამოკიდებულებებია და ესეც ერთ-ერთი საბაბია ჩემთვის, როგორც მუსლიმისთვის, რომ მე ვიფიქრო, რომ ამ კანონის სიკეთე კი არა, პირიქით საწინააღმდეგო ხარე უფრო გაცილებით მეტი აქვს, ვიდრე თქვათ რაღაც დადებიც უნდა ველოდე მე ამისგან. მადლობა. მუსლიმთა ქართველთა კავშირის თავმჯდომარე. ერთი რამ მინდა დავამატო, რომ ზოგადად თუ აქ იყო საუბარი, რომ რელიგიური ორგანიზაციები, ანუ სასულიერო პირების მიმართ კრიტიკის ან შეურაცხყოფისთვის დაცვის რაღაც იმუნიტეტის შექმნის თვალსაზრისითაც იყო საუბარი, მე ვფიქრობ, რომ ესეც არის გამორიცხული ზოგადად რელიგიური გრძნობებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სასულიერო პირი თავიდანვე განსწავლულია და თავიდანვე არის იმისათვის მზად, რომ ის იტანს შეურაცხყოფასაც, კრიტიკასაც და ამ შემდეგ. თვით იესო ქრისტე ან
ანუ ისა შუამავალი და თვით მუჰამედ შუამავალიც ობიექტები იყვნენ უამრავი შეურაცხყოფისა და ესაც რელიგიური ლიდერების მთავარი გამოწვევა და შესაბამისად არც ამისათვის არ არის აუცილებელი საკანონმდებლო ბაზას შექმნა და შესაბამისად არც ამისთვის არის საჭირო რომ რაღაც დაცული იყოს კონკრეტულად რომელიმე რელიგიური სასულიერო პირები და ამ შემდეგ. ტარიელ ნაკიძე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს თემას განვაგრძობთ უკვე დებატის ფორმაში პატრიოტ ალიანსი და იაგო ხვიჩი პატრიოტ ალიანსი და ვაჟაოთარაშვილი და გირჩიდან იაგო ხვიჩია იქნებიან ერთმანეთის პირისპირ რამდენიმე წუთში ასე რომ დაგველოდეთ. უნდა მოხდეს თუ არა დევნა რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფისთვის სისხლის სამართლებრივი კოდექსით ამ თემაზე ვსაუბრობთ ჩვენ ვაჟაოთარაშვილი პატრიოტ ალიანსი იაგო ხვიჩია გირჩი. გამარჯობა ბატონებო, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ბატონო თარ, მე ახლა ვესაუბრე ვაიმე ბოდიში ბატონო ვაჟა, კი, თქვენი გვარიდან გამომდინარე, მოკლედ უკაცრავად. ბატონო ვაჟა, მიჩვეულ ბრძანდებით, პირველი არ ვარ. დავიმშვიდოთ თავი. კარგით, ჩვენ ვესაუბრეთ ახლა სხვადასხვა რელიგიური კონფესიის წარმომადგენლებს, მათ შორის მართლმადიდებელი ეკლესიის წარმომადგენელს და ყველა ერთხმად აღნიშნავს, რომ დიდად ამ კანონის საჭიროება ამ წუთისთვის არა მართლმადიდებლებს ვსაუბრობ, დანარჩენებმა აღნიშნეს, რომ არ არის, ვერ ხედავენ ამაში აუცილებლობას. მართლმადიდებელმა ეკლესიამ კი დღეს თქვა საპატრიარქოს სახელით, რომ მათი მონაწილეობა ამ პროცესში არ არის, ანუ მათი ინიცირებული ეს თემა არ არის და რომ მნიშვნელოვანი ამ პროცესში გამოხატვის თავისუფლება. როგორ ფიქრობთ, ვის ჭირდება ეს იდეა, რომ გახდეს კანონი? აბსოლუტურად მართალი ბრძანა საპატრიარქოს წარმომადგენლებმა, მათი მონაწილეობა მართლაც არ არის ამ კანონის არც იდეის, არც შექმნაში მიღებული და წარმოდგენილი. ეს არის ჩვენი საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ინიციატივით შესული კანონპროექტი პარლამენტში ჩვენი ფრაქციის ერთ-ერთი წევრის მიერ და ეს ჭირდება ქართველ ერს, რადგანაც ბოლო პერიოდში ჩვენ დავაკვირდით და ვნახეთ, რომ 1000 სიბინძურე სხვადასხვა კულტურული, კომერციული და ასე შემდეგ ნიღბებით შეფარული შეურაცხყოფას აყენებს ქრისტიანობას და მოგეხსენებათ საქართველოში მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა 85%-ზე მეტი არის მართლმადიდებელი ქრისტიანი. ქართველი ერი გადაარჩინა ქრისტიანობამ. სწორედ როდესაც ჩვენ წარსულზე ვლაპარაკობთ, ეს არ არის რაღაცა ლეგენდა და მოგონილი მითი. ქრისტიანობას ჩვენი წინაპრები თავს წირავდნენ. და არც შემთხვევითი არ არის, რომ ამდენი წმინდანი ამ პატარა ერში ეს იქნებოდნენ დიგითები, სასულიერო პირები, თქვათ იგივე თევდორე კველთელი, თუ მეფეები, ქეთევანწამებული იქნებოდა თამარი თუ დავითი, რომლებიც მართლმადიდებელმა ეკლესიამ წმინდანად შერაცხა, მაგრამ ჩვენ ვნახეთ ბოლო პერიოდში, მე მინდა რომ შვიდად ვისაუბრო, არ ავღელდე, როგორ შეურაცხყოფას აყენებენ ჩვენ წმინდანებს. ეს არის შეგნებული სვლები ქართული სახელმწიფოებრიობის წინამდე მიმართული, რადგანაც ქართული სახელმწიფო მე ღრმად მწამს, რომ იდგა ქრისტიანულ ორიენტირებზე, ქრისტიანულ მწამსზე, რომ ქრისტიანობამ გადაარჩინა, ქრისტიანულმა კულტურამ გადაარჩინა და ახლო მიიყვანა ევროპასთან საქართველოს და ჩვენ თუ ევროპასთან ახლოს ვართ ჩვენი ქრისტიანული კულტურით. როდესაც ჩვენი ორი მეზობელი მუსულმანური ქვეყანა გვებრძოდა საუკუნეების განმავლობაში, ეს იქნებოდა ირანი თუ ოსმალეთი, ირანი და ოსმალეთი, უპირველესი სახელმწიფო ცნობიერება ქართველი კაცისა იყო ქრისტიანული, მართლმადიდებლური და სწორედ ამითი შეინარჩუნა თავისი ეროვნული იდენტობაც, ენაც, კულტურაც და ეს შემთხვევითი არ არის და ჩვენ ვნახეთ, რომ ეხლა ბოლო პერიოდში აი დაიბეჭდა რაღაცა არც მინდა ვახსენო სისაძაგლეები, რომელზეც ჩვენი წმინდანებია გამოსახული. იგივე შეურაცხყოფა მიაყენეს
ისეთ წმინდა ეკლესიას, როგორიც არის სიონის ეკლესია გარკვეულმა ჯგუფებმა. და ეს ჩვეულებრივ, ესე იგი, დაუსჯადია. ამიტომაც აუცილებელია მიმაჩნია, რომ სისხლის სამართლის კოდექსში აუცილებლად უნდა იყოს შეტანილი. ის კი არა, ჩვენ მივეჩვიეთ ეროვნული ღირსების შებრალვას, ჩვენ მივეჩვიეთ ის, რომ თითქოს ერმა ღირსება დაკარგა და ის რომ თქვათ მაგალითად ქართველი ერის ცნობიერების და ჩვენი სარწმუნოების შეურაცხყოფად მიმაჩნია, რომ საპატრიარქოს გვერდზე არის სათამაშო სახლი შანგრილა ერთ მხარეზე, მეორე მხარეს არის ეგრეთ წოდებული ქალაქური, სადაც ირანული რესტორანი გაიხსნა, იქვე ამბასადორი და ასე შემდეგ და უცხოეთში მაგალითად იგივე ჩვენს მეზობელ მაჰმადიანურ ქვეყანაში ასეთ რეზიდენციებს, ასეთი სასულიერო დაწესებულებების გვერდზე არავინ არ გაგახსნევინებს. ეს სხვათა შორის ევროპაშიც. მე აღარ ამბობ ახლა მარტო მადლობა, მინდა რომ იაგოსაც მიწდას მიმაჩნია რომ სწორია ეს ინიციატივა რომ თუმცა აი თქვენ საუბრიდან გამომდინარე ვიდრე იაგოსთან გადავალ პატარა კითხვა გამიჩნდა, ესე იგი თქვენ მაინც როდესაც ამ კანონზე ამ იდეაზე საუბრობთ, როგორც კანონად საქცევ რაღაცა დოკუმენტზე, მაინც მიგაჩნიათ რომ ის უნდა მოერგოს მართლმადიდებლებს, ხო, ასე გამოდის უმრავლესობაში პირველესად უნდა მოერგოს ქართულ სახელმწიფოს, რადგანაც საქართველოს პარლამენტმა უნდა მიიღოს და ჩვენი ორიენტირი უნდა იყოს ქართველი ერი. მისი უდიდებულესობა ქართველი ერი უნდა იყოს ორიენტირი, რადგანაც საქართველო ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ქართველების ქვეყანაა. თუმცა ძალიან უნდათ რომ წაგვართვან და ესეც აი ესეთი კუთხით მიდგომა ვთქვათ რომ ცირა მარტო ესეც ერთგვარი დარტყმაა ქართველობის წინამდე. ამიტომაც ჩვენ უნდა დავიცვათ თავი საკანონმდებლო ბაზითაც ჩვენი ეროვნული ცნობიერების დაგიბრუნდებით ბატონო, აი რა არის ის არგუმენტები, რაც ახლა თქვენ მოისმენთ თქვენი ოპონენტის მხრიდან, რაც ვთქვათ მათ აფიქრებინებთ რომ რაკიღა თავს შეურაცხყოფილად გრძნობენ, ვთქვათ იგივე კონკრეტული თემების გამო, რაც მან ახსენა, საკუთარი თავის დაცვის ახალი მექანიზმები შეამუშავებინებინონ სახელმწიფოს. მოგესალმებით დღეს მაყურებელს. მე მგონია რომ თუ ამ კანონს მივიღებთ, ანუ რელიგიური ცნობების შეურაცხყოფას, თუ ჩვენ გავხდით დასჯადად, ძალიან ბევრი ადამიანი იქნება დასაჭერი ქვეყანაში იმის გამო, რომ ჩვენს რელიგიურ გაერთიანებას მიაყენა შეურაცხყოფა სხვადასხვა დროს. მათ შორის დარწმუნებული ვარ, ბატონი ვაჟას პარტიიდანაც იქნება ვიღაცავის დასაჭერი. ჩვენ რელიგიურ გაერთიანებას, რომელიც სახელმწიფოს მიერ არის აღიარებული რელიგიურ დაწესებულებად, ყველა ფორმით ითაც შეიძლება აღიაროს ვთქვათ აუდიტორია ხშირ შემთხვევაში თქვენ ეს სახუმარო თემა თქვენ ეს იპოვეთ კანონმდებლობაში რაღაცა ასე ვთქვათ ხრელი და იმ ხრელს მოარგეთ რაღაც სივრცე სადაც შექმნით საკუთარი ჩვენ ყოველდღე გასაბერი ეკლესია გასაბერი ეკლესია არ დაგვიდგა უბრალოდ გაბრალებენ მაგრამ ნამდვილობა კანონი ჩვენ გვაქვს რელიგიური ორგანიზაცია რომელიც ადამიანებს ათავისუფლებს მონობისგან ყველასთვის ცნობილია ხარ მოყვები ჯარიდან და ასე შემდეგ და ამ ორგანიზაციისთვის შეურაცხყოფა მიუყენებია ყველას ვისაც ანაფორა ეცვათ ისეთსაც და ვისაც არ ეცვა ისეთსაც მე ვარ ადამიანი რომელსაც სარჩელები წერა არ ეზარება ხოლმე როდესაც მას მნიშვნელობა აქვს არ დამეზარება მართლა სათითაოდ ყველა იმ ადამიანს რომელიც ჩემს რელიგიურ გზნობებს აყენებდა შეურაცხყოფას ბიბლიური თავისუფლების თვალსაზრისით ვნახავს სასამართლოში არავის დაჯა არ მინდა მაგრამ ხო იცით რომ გართობა მიყვარს ძალიან გიჩს ზოგადად მიყვარს გართობა და ძალიან გავერთობით ამ პროცესით ეს არის ერთი ამბავი უბრალოდ რომ გაიგონ რაზე არის ლაპარაკი სინამდვილეში ასეთ შემთხვევაში რა შეიძლება მას მოყვეს მე საერთოდ არ მინდა მართლა არა აი სერიოზულად მართლა არ მინდა რომ თუნდაც ეს მე რაღაც უპირატესობას მაძლევდა ეს გამოვიყენო ასეთი უპირატესობები მაგრამ ამას გამოვიყენებ ის ადამიანებმა დაინახონ სინამდვილეში რაზე ვლაპარაკობთ მეორე რაც შეეხება მე არგუმენტები მომისმენია რომ ევროპაში ასე არის და ასე შემდეგ ეს არგუმენტებიც იყო თუ ევროპას რამე სირცხვილი აქვს კაცობრიობის წინაშე და საერთოდ ყველას აქვს რაღაც სირცხვილი ხო სინამდვილეში ისტორიაში ევროპის სირცხვილი სინამდვილეში არის ქრისტიანობის სახელით ადამიანების ხოცვა სისხლის სამართლის წესით დასჯა და ეს ვიცით ახლა ამაზე ბოდიშია მოხდილი ცივილური ადამიანების მხრიდან და ჩვენ ახლა გვინდა იმის მოწყობა ქვეყანაში რაზედაც ოდესღაც ნორმალურმა ადამიანებმა ბოდიში მოიხადეს იყო რელიგიური არგუმენტებიც ხო რაღაცა
წმინდანებს აყენებენ და ასე შემდეგ. და ცუდი არის ზოგადად ადამიანს თუ მართლა ვიღაცის წამთ მიხვალ და იმას აყენებს შეურაცხყოფას ამ ადამიანის დასანახად, მე ეს არ მომწონს. ანუ კარგი კი არ არის. მე მას არ ვამბობ, რომ ეს უნდა გააკეთოს და წავახალისოთ ესეთ ან კარგი ან ცუდი. უბრალოდ თავრობის და სისხლის სამართლის საქმე არ არის. მაგალითად შემიძლია გითხრათ. როდესაც აი ბიბლიაც რო ახალი აღთქმაც რო წავიკითხოთ, ქრისტეს ვინ ელოდებოდა, ხო სინამდვილეში მთელი იმდროინდელი სასულიერო პირები ხო ქრისტეს ელოდებოდნენ, რომ მეორედ მოსვლა იქნებოდა, მათ ისინი ქრისტეს იპოვიდნენ და შესაბამისად გაუმასპინძლებოდნენ. მაგრამ იმ კანონებით, რომელიც იმ დროს ჰქონდა, სინამდვილეში ხო გამოვიდა ისე, რომ ფარისევლებმა, რომელიც ასევე ღმერთს ელოდებოდნენ, ქრისტე ჯვარს აწვეს სიტყვის თავისუფლების მოტივით, ანუ უბრალოდ სიტყვის თავისუფლების არარსებობის გამო, ანუ რის გამო მოკლეს ქრისტე, რამე დააშავა, ადამიანი მოკლა, ხო, არავიზე არ უწყენდებია, მხოლოდ ლაპარაკობდა. ანუ ეწეოდა ადამიანების განმანათლებლობას ეწეოდა სინამდვილეში ეს ადამიანი თუ ღმერთი. მაგრამ როგორ დავამთავრეთ? აი ეს სიტყვის თავისუფლებასთან ასეთი შეჯახება კაცობრიობამ როგორ დავამთავრეთ? და დღეს მე არც კი მესმის, როგორ შეიძლება რელიგიური არგუმენტი იყოს სიტყვის თავისუფლების წინააღმდეგ. მე არ გონია და მართლა არ მინდა დავიჯერო, რომ საქართველოს საპატრიარქო გადადგამს იმ ნაბიჯს ან ფარულად, ან ღიად, ან დაუჭერს, ან მიანიშნებს, ან მისი ოფიციალური პოზიცია იქნება სიტყვის თავისუფლების წინააღმდეგ. შეუძლებელია ეს საქციელი ისტორიულად გამართლდეს ამ ქვეყანაში. არასოდეს ჩვენ ქართველებს არ გვყავს ესეთი გმირი, არ გვყავს არც ერთი მოღვაწე, გინდათ სახელმწიფო მოღვაწე, გინდათ სასულიერო მოღვაწე, რომელიც ებრძოდა თავისუფლებას და გადარჩა. ამიტომ მე მოვუწოდებდი, რომ საღი აზრის დონეზე იფიქრონ. ორაზროვანი განცხადებები კი არა, ჩვენ არ შეგვიტანია კი არა. კონკრეტული პასუხი არის დასადებები. თუ ხარ ეკლესია, თუ გაქვს ამბიცია, რომ ადამიანებმა მოგისმინონ და შენგან რამე გაიგონ, ზუსტად უნდა იცოდე, ჩემი აზრით, ზუსტად უნდა იცოდე, როდის არის შენი მკაფიო პოზიცია საერთოდ ადამიანის. საპატრიარქო წარმომადგენელმა, რომელიც გვეთქვებოდა ჩვენ, მან თქვა, რომ თუ კი ეს ხელს შეუწყობს სამოქალაქო მშვიდობას, რაც პრეცედენტულად აღმოჩნდა, რომ პრობლემურია ბოლო პერიოდში, ხომ? მაშინ შეიძლება ეს არის უშინაარსო სიტყვების ერთობლიობა, მნიშვნელობა არ აქვს, ვისაც არ უნდა ეთქვა. ის რომ რაღაცას ამბობს ვინმე ადამიანი, როცა ჩვენ პატივცემთ, ან პატივცემული ორგანიზაციის წარმომადგენელი უაზრო სიტყვების ერთობლიობას აზრს ვერ შეძენს. ამიტომ ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ, სიტყვის თავისუფლების შეზღუდვა, კარგია თუ ცუდი, უნდათ თუ არა გირჩისგან მოისმინონ იგივე პრეტენზიები, რასაც თვითონ უყენებენ სხვას, ვიდრე ჩვენ ხო ვაკრიტიკებთ. აი, რა ქნეს ბატონმა ვაჟამ, რომელიც შეურაცხყოფილია იმის გამო, რომ პრეზერვატივს დაახატეს წმინდანების სიტყვის თავისუფლება შეიძლება ჩავთვალოთ, ახლა? კი, მე აბსოლუტურად მესმის ბატონ ვაჟას, ამას შეიძლება ესე იგი სიტყვის თავისუფლება უწოდოთ, რომ პრეზერვატივებზე ჩვენ წმინდანთა გამოსახულებებს ეს სიტყვის თავისუფლების დაცვაა? ამეთი ვაპირებთ, რომ საქართველოს დემოკრატიულ ქვეყანად ვაქციოთ? ეს არის ამღირებულებებისკენ მიდის ქვეყანა? გავკითხულობთ ახლა მაშინ. გიპასუხებთ. ეს არის სიტყვის თავისუფლება? გიპასუხებთ თუ მე კი გეტყვით, რომ ყველა აზრს არ აქვს არსებობის უფლება. ბოროტ აზრს არ აქვს არსებობის უფლება. და რა უნდა ვუყოთ ბოროტ აზრს, ბატონ ვაჟა? ბოროტსაც ძლია კეთილმან არსება მისი გრძელია. ბოროტი აზრი ბოროტისაგან მოდის და ამიტომაც ის დოგმატური თეორია, როჩი რა დემოკრატია იმას ნიშნავს, რომ ყველა აზრს აქვს თავისუფლების არსებობის უფლება, ეს არის შეურაცხმყოფელი. შეურაცხმყოფელი თვითონ ადამიანის მოდგმისათვის. და ვისთვის არის აზრი კეთილი და ბოროტი, ამისი გამორჩევი ვინ არის? გაჩინა ხატად თმისა. ჩვენ ამით უფალს შეურაცხყოფთ. უფალი არასდროს ბოროტას არ ავითარებს. ეს ვიცოდეთ ჩვენ. ამიტომაც ნუ ვიწყებთ ასე, რომ იცით რა, ეს სიტყვის თავისუფლება და იესო ქრისტე მოვიდა და არა, ჩვენ კეთილი და ბოროტი აუცილებლად უნდა გავარჩიოთ. ის მით უმეტეს, რომელიც ჩვენ ეროვნულ ღირსებას შეურაცხყოფს, ჩვენ ერის ისტორიას, ჩვენი ერის წარმომავლობას და ბოლოს უფალს, ვინ იყო თამარ მეფე, ვინ იყო დავით აღმაშენებელი. ეს არის ხელით საგოგმანებელი, ჩვენი წინაპართა დიდი აჩრდილები, დიდი სულები. ამიტომაც მათი შენ რომ ასე მოგეხსენებათ, მე თქვენ გადაცემას უყურებდი, მაჰმადიანურ ქვეყანაში რაღაცა კარიკატურა გააკეთეს, აღწერეს საკაც გადაცემაში და მთელი ამბავი იყო, ბოდიში მოხდა და მოსაკლავად დაძდავდნენ იმ მხატვარ კარიკატურით, არა? ჩვენ ღირსება დავკარგეთ ქართველობამ, როგორ შეიძლება შენ თამარ მეფეს 20 წლის წინ
ეროვნული მოძრაობის დროს ეს რომ ვიღაცას გაებედა ალბათ რუსთაველზე ადგილზე ჩაკულა თუნდაც შეცდომის დამშვების მოსაკრავად დევნა არის ღირსების დაცვა რუსის ერთი წამით რუსის შემოსულ დამპყრობეს არ გაუკეთებია ეს არც თავისი ტანკები და არც იმის რომ ასეთი შეურაცხყოფა გაეკეთებინა ჩვენ რატო ვებრძოდით ბოლშევიკებს რომლებიც ჩვენ წმინდანების ფრესკებს ჩხაპნიდნენ და ანგრევდნენ ხო რა მნიშვნელობა აქვს იგივე არ არის ეს არის ნეობოლშევიზმის ახლებური გამოხატულება ჩემთვის იგივე ჯვრის მოგლეჯას ნიშნავს რომ თამარ მეფის პორტრეტს იმაზე მიხატავ კაცო არც მინდა ვახსენო იგივე ყინწვისის და სვეტიცხოვლის ფრესკების შეურაცხყოფაა ჩემთვის ეს წმინდა სულები გვიყურებენ იქნებ და დაგმათიან თავზე კარგით, იაგოს კითხოთ. მოდი ბევრ საკითხს ხო, ბატონ რაჟა, ამიტომ ვეცდები რომ რაღაც რამდენიმე ის ჩამოვყვა. პირველი რაც შეეხება აზრის თავისუფლებას და ყოველგვარი აზრის უფლება გვაქვს თუ არა, აზრის თავისუფლება აბსოლუტურია. ჩვენ უბრალოდ აზრის ქონას ვერავის ვერ აუკრძალავთ. აზრის შეზღუდვა შეუძლებელია. რაც შეეხება გამოხატვას კონკრეტულად, რომელი აზრის გამოხატვა ექვემდებარება დაცვას. ფილტრი აზრების გამოხატვა. ხო, ანუ ნახეთ, მარტივად, ანუ მე მესმის ასე ბატონ ვაჟას აღშფოთებაში ეჭვი არ მეპარება მართ, ანუ რა არგუმენტებიც მან მოიყვანა, მისი გადმოსახედიდან ჩემთვის სრულიად გასაგებია. მე სხვა რაღაცის თქმა მინდა. ნახეთ, სიტყვის თავისუფლება სინამდვილეში სხვა მნიშვნელობა აქვს. გამოხატვის თავისუფლება იმისთვის კი არ გვჭირდება, რომ სინამდვილეში კარგი რაღაცები ვთქვათ და რაც გაუმარჯოს საქართველოს პატრიარქს დავიცვათ გამოხატვის თავისუფლებით. გამოხატვის თავისუფლებას გვჭირდება იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც ჩვენ არავის საერთოდ ვინც ამას ვისმენთ არ მოგწონს ის რაც ითქმება ამ თავისუფლების ფარგლებში. მაგრამ ეს გვჭირდება მიუხედავად იმისა, რამე მოგწონს თუ არა. მაგალითად, ნახეთ, თავის დროზე ქრისტე ვინც აცვა, მე ზუსტად ქრისტიანული არგუმენტებით ვლაპარაკობ დღეს იმის გამო, რომ ამ კუთხით არის ეს საკითხი წამოჭრილი. ქრისტე ვინც აცვა, იმ ხალხს ხო ღმერთის ჯვარცმა არ უნდოდა. უბრალოდ ხო მათ ხო ვერ გამოიცნეს, რომ ის ადამიანი ვინც მოვიდა, მაცხოვარი იყო. ანუ ასეთი შეცდომა, მათ ხო შეცდომა დაუშვეს სინამდვილეში. ამ შეცდომის დაშვებისგან გვიცავს სინამდვილეში გამოხატვის თავისუფლება. და ჩვენ გვაქვს დიდი ხნის განმავლობაში ადამიანი რო იტყვის სიტყვას, მათ შორის ისიც რომელიც არავის არ მოწონს, იწყება დისკუსია და უფრო მეტი შანსი გვაქვს გავიგოთ ჭეშმარიტება. ცხადია, ყოველთვის ვერც ჭეშმარიტებას ვერ გავიგებთ, ყოველთვის ვერც ღირებულ სიკეთეს ვერ დავიცავთ. მაგრამ თვითონ გამოხატვის თავისუფლება უკვე თვითონ არის სიკეთე. ვინაიდან ის გვეხმარება, რომ გავიზარდოთ. ის გვეხმარება იმაში, რომ გქონდეს შეცდომის დაშვების უფლება. ეს არის მთავარი უფლება ადამიანის განვითარებისთვის. ხო, სინამდვილეში. გამოხატვის თავისუფლება საშუალებას აძლევს, ესე იგი, ვიღაც ფარგლებს გეტყვით, კი, დახატოს იმაზე პრეზერვატივი. კი, რა თქმა უნდა, აძლევს საშუალებას. გეტყვით ახლა, ნახეთ. და ეს მართებულია? არა, მართებულ და არამართებულზე არ არის. მოსაწონი შეიძლება არ იყოს, ბატონო ვაჟა. მე უბრალოდ აუცილებელია კანონი, რომელიც ამ ყველაფერს გარკვეულ ჩარჩოებში, გარკვეულ დოგმებში მოაქცევს, გენერალ. არა, აი მე ვეცდები აგიხსნა და მე მიპასუხოთ თუ რამე დარჩება კიდე. ნახეთ, ჩემი აზრით, ყველაფერი ჩვენ არ მოგვეწონება ბუნებაში. თქვენ ხო ყველაფერი თქვენს ოჯახშიც არ მოგწონთ პირობითად, ხო? ანუ ადამიანები თქვენს პარტიაშიც არ მეც არ მომწონს ყველაფერი ყველგან. მაგრამ ამ იმისი, რაც არ მოგწონს, იმის გამოსასწორებლად, ჩვენ ხო მთავრობას და პოლიციას არ ვეძახით ყოველთვის. სიტყვის თავისუფლებას ერთ-ერთი ასეთი ამბავია, ჩვენ მე რას ვამბობ? მე ხო არ ვამბობ, რომ თქვენ მოგწონდეთ და აი დავასრულებ, ბარემ და მე აი რაც გინდა ეს ვითხარით, მართლა დავასრულებ. მე ხო არ მithქვამს, რომ თქვენ მოგწონდეთ და ვიღაცამ უნდა გითხრათ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოხატოთ დადებითი აზრი ამ პრეზერვატივებთან თუ რაღაცებთან დაკავშირებით. მე უბრალოდ ვამბობ იმას, რომ ამისთვის, აი ამის აღმოსაფხვრელად კანონი და პოლიცია არ გვჭირდება. კანონი და პოლიცია გვჭირდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც საქმე გვაქვს ყისიერ და რეალურ საფრთხესთან. როდესაც აი მაგალითად შეკრებილია 50 კაცი ან 200 კაცი ან რაღაცა კაცი და ერთ-ერთი ძახის წამოახლა ვიღაცას მიუვარდეთ სახლში და დავარბიოთ და დაიძრებიან. ჯერ ხო ქმედება არ ყოფილა, მაგრამ ნუ ეტყობათ, რომ ეს ხალხი შეიძლება შევარდეს. ამ დროს გვჭირდება სინამდვილეში პოლიცია და ისიც გვჭირდება მხოლოდ იმ მომენტამდე, სანამ ეს საფრთხე, ყისიერი და რეალური საფრთხე ჩაივლის. და ეს გვაწყობს ყველას სინამდვილეში. ეს აწყობს ბატონ ვაჟაცაც, პატრიოტთა ალიანსსაც, გირცაც. გეტყვით რატო? არა, ბატონ ვაჟა აღშფოთებულია უბრალოდ რელიგიური ამბებით. მე მესმის სრულიად მორწმუნის აღშფოთება მესმის ნამდვილად. უბრალოდ მე რას ვამბობ, იცი რომ თუ ჩვენ ამას ერთხელ დავუშვებთ, ხვალდაზე ეს კანონი იმოქმედებს პატრიოტთა ალიანსის წინააღმდეგ. ისინი რელიგიურ გზნობებს კი არ შევახავენ მართლმადიდებლების. მაგრამ მე ხო თავიდან მაგით დავიწყე. ან გირჩისას შევახავენ, ან მუსლიმებისას შევახავენ, ან იეღოველებისას შევახავენ და კანონმა ბატონო ვაჟა გარჩევა არ იცის. აი ეს არის სულ. იცით რა არის განსხვავება ჩვენ შორის?
ჩემი ორიენტირია ჩემი საქართველო, ჩემი სამშობლო და თქვენი ორიენტირია ბატონო. თქვენი ორიენტირი რა არის ღმერთმა უწყის. ჩემი ორიენტირიც ეს ქვეყანაა. თქვენიც და ჩემიც. თქვენი ორიენტირი რა არის ღმერთმა, აი ფიქრობ გისმენ ახლა და მაკვირვებს იცი? როგორ გამრავლდა ქართულად მოლაპარაკე არა ქართველები ხალხო. აი ქართული ცნობიერება, აი რამ წაგართვათ. ჩვენ ხო თითქმის ერთი თაობა ვართ არა? რამ წაგართვათ აი ქართული ცნობიერება. რას ნიშნავს ქართული ცნობიერება? როგორ გითხრა ახლა? ლაპარაკობ გისმენ და სიტყვის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება. ესე იგი, გამოხატვის თავისუფლება თუნდა ჩავთვალოთ ვიღაცამ, რომ პრეზერვატივებზე ჩემი წმინდანები და მე ხო მაგაზე არ შევხედავ. არა, მე კონკრეტულს გეუბნები. არა, თუ ჩვენ მაგას არ ვაკრიტიკებთ, თუ ჩვენ ვაკრიტიკებთ და გძულს ბოლშევიკური კომუნისტური რეჟიმი, რომელმაც ჩემი წმინდანები შეურაცხო, ეკლესიები დაანგრია, ჯვრები მოგლიჯა, ფრესკები გადაღება. მილიონობით ადამიანი დახვრიტა, ესაც არ გამოგრჩეთ. კომუნისტების თავარი პრობლემა ის არ იყო, რომ ეკლესიები დაანგრია. თავარი პრობლემა იყო, რომ ადამიანები დახვრიტა, ბატონო. ერთი წამით. ხო გესმით? და შემოიტანეს, რომ არა, ღმერთი არ არსებობს. ესე იგი, ამ იდეოლოგიით რითაც ჩემი ერი გადარჩა, ჩემი ქართველობა აქამდე მოვიდა 21 საუკუნემდე. რაც იყო მარადიული ორიენტირი, თქვენ როგორ გონიათ, როცა იბრძოდა დავით აღმაშენებელი, მაშინ ადვილი იყო ქართველობის შენარჩუნება 600,000-იან თურქ-სელჩუკთა ლაშქართან 15 აგვისტოს იმაზე, რა ქვია, დიდგორის ველზე. ის როდესაც ჩვენი ეროვნული ცნობიერება, ჩვენი ეროვნული ღირსება ნელ-ნელა უკან მიგვაქვს. ის როდესაც პარლამენტში ბედავს თურქეთის სახელმწიფო და თურქეთის ელჩი და ეუბნება, რომ დიდგორის დღეობა, დღესასწაული არ უნდა გადაიხადო შენ, იმიტომ რომ ჩემი ის შეურაცხყოფა. უპირველესი ჩემი ორიენტირი უნდა იყოს ჩემი ქართველობა და ჩემი ეროვნული მრწამსი და ჩემი ის სარწმუნოება, ჭეშმარიტი სარწმუნოება, რითაც აქამდე მოვედი, ქრისტიანობა, ქრისტემ უქადაგა და მოციქულებით ხელი დაასხა მთელს. თქვენ რომ ამობთ, რომ ჯვარსაცვეს და იმათ არ იცოდნენ და ყველაფერი კარგად იცოდა. ურწმუნოთა ლაშქარი ყოველთვის იყო. რატო იყვნენ? რატო იყო მცირე ქრისტეს გვერდზე ის მოციქულთა ოდენობა და რატო არ იყო? რა ვთქვი ამის საწინააღმდეგო ბატონო ჟაი, რაც ახლა თქვენ მე ლექციას მიკითხავთ. ამის საწინააღმდეგო რა ვთქვი? თქვენც ლექცია წამიკითხეთ, მე რომ თურმე თავისუფალი აზრის გამოხატვა მე ხო ლექცია არ წამიკითხოთ. საწინააღმდეგო რა ვთქვი? საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც შეიტანა პატრიოტთა ალიანსმა, ჩვენ მიგვაჩნია, რომ აუცილებლად არა მარტო იდეის დონეზე, არამედ რა თქმა უნდა სამართლებრივი ფილტრაციაც უნდა გაიაროს. შეგიძლიათ მიზეზ შედეგობრივი კავშირი დაგვანახოთ. აი, თქვენს მიერ მიღებულ შეტანილ კანონ პროექტს და იმას შორის რასაც მელაპარაკებით. მიზეზ შედეგობრივი კავშირი, რომ ეს კანონ პროექტი ამას დაიცავს, რასაც თქვენ ლაპარაკობთ. აი, ეს შეგიძლიათ მაყურებელს დაანახოთ. მეც ძალიან მაინტერესებს უბრალოდ რომ ვთქვათ. იცი რას დაიცავს? როცა ესეთი ადამიანი, რომელსაც შეუძლია ესეთი სიბილწე გააკეთოს, მაგრამ კანონით თქვათ სამეწარმეო საქმიანობის შესახებ იგი წესიერი გადამხდელია და შეუძლია თქვათ არა მარტო თამარ მეფე და წმინდა ნინო დაახატოს თუ დავით აღმაშენებელი, არამედ მთელი მოციქულებით დაახატოს პრეზერვატივებს და არავინ მას არ მოსთხოვს დასჯას. აი ყველაზე მარტივ მაგალითს გეუბნები. არავინ არ მოსთხოვს, იმიტომ რომ იქნება თქვათ საგადასახადოსთან საბუთები მოგვარებული აქვს, წესიერი გადამხდელია, დეგეგესაც იხდის ბატონო და საჩემოსავლეა. ეს იქნება. ჩათვალოთ რომ უბრალოდ მაინტერესებს არ არის ჩემი რელიგიური. ის ლექტორი, რომელიც ლექციას უტარებს სტუდენტებს და ეუბნება, რომ იცი რა წმინდა ნინო რის წმინდანი იყო ბატონო ეგ რა შუაშია და ასე არ უნდა იყოს დასჯადი ის რომ არა ერთი კითხვა უბრალოდ აი არსებობს თუ არა ზოგადად პრეცედენტი მაგალითად ის რომ ქრისტეს მოეთხოვა ვინმეს დასჯა რამის გამო ანუ არსებობს ქრისტიანობა მიდრეკილია დასჯისკენ სადმე ეს ვის სახელითაც ველაპარაკებით ვისი სახელითაც ველაპარაკებით დიახ გენაცველი გიპასუხებ ადამიანს ან ღმერთს როგორც გიჩავთ ზგავსი რამე როდეს მე ვთქვა ამს გიპასუხებ სახარების სიტყვებით სახარება და ქრისტეს სიტყვებით და ქრისტეს სიტყვებია სახარება ყოველმან ხემან რომელმაც არა გამოისხას ნაყოფი კეთილი მოეკო ეთნოს და ცეცხლსა დაედო ანუ დავწვათ ის რა ქვია გეუბნები გიპასუხებ და გპასუხობ არა ეგ რა შუაშია არა კონკრეტულად თავრობასთან არა თავრობასთან შენ მითხარ და გპასუხობ არა მაიცა სხვადასხვა რამეა ეს არაფერი სხვადასხვა არის მაშინ გააგრძელებთ ამ წესიერად
კი ბატონო, აი ეს არის პასუხი, ის რომ ყოველმა რა ქრისტემ თქვა, ანუ ქრისტე იყო მიწოდებული, რომ ადამიანები დააგრესოს. თუ არ გამოისხავს ნაყოფს კეთილს მოეკუეთნოს და ცეცხლსა დაედვას. კიდე და იგივე გაიმეორა რუსთაველმა გენაცვალე და რუსთაველის ქართველი იყო. ბოროტსაც ძლია კეთილმა ნარსება მისი გრძელი. კარგი, ეს არის გენაცვალე. ანუ მე მართლა ვცადე რომ უბრალოდ საქმიანი საუბარი გქონოდა, უბრალოდ ბატონი ვაჟა სხვანაირად მელაპარაკება აშკარად, ანუ მელაპარაკება რელიგიური ტექსტებით, რომელსაც ამ წუთას, ამ რეალობასთან, რასაც ჩვენ ვიხილავთ, სინამდვილეში კავშირი არ აქვს. თუმცა მესმის როგორც მოწმულის გულისკივილი ამ შემთხვევაში. პატრიოტთა ალიანსის ინიციატივა იქცევა კანონად. პირველ რიგში დაუშავდება თვითონ პატრიოტთა ალიანსს. ამ ქვეყანაში არ დარჩება ორგანიზაცია, ადამიანი, რელიგიური ჯგუფი, რომელიც გარდა მართლმადიდებლური ეკლესიის, ამიტომ როგორც ჩანს ისინი ახლა მხარს უჭერენ ყოველ შემთხვევაში იდეის დონეზე მხარს უჭერენ ამ ინიციატივას, არ დარჩება, რომელსაც არ შეიძლება პასუხი მოსთხოვოს სამართლებრივად. ნუ შეწუხდებით ჩვენ. პატრიოტთა ალიანსზე შეწუხდებით რა. თქვენზე არ ვამბობ მარტო ბატონო. ანუ ზოგადად მე არ მგონია რომ ასეთი გიჟები ამ პარლამენტშიც ისხდნენ, რომ ეს მიიღონ ზოგადად. გიჟები როგორი, მოიცა ვისაყენებთ ახლა შეურაცხყოფას ვისაყენებთ. მე მესმის პატრიოტთა ალიანსის პოლიტიკური ერთი წამით ვიზე ლაპარაკობთ გიჟებს. გიჟები არ შეხედანო ბატონო ვაჟა. გიჟების ხედან მეთქი კი არ მithქვამს. არ შეხედანო თუ. შესაბამისად არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას. სხვა რაღაცას ვამბობ. მე მესმის პატრიოტთა ალიანსის სურვილი რომ პოლიტიკური დივიდენდი მოიპოვოს ამ შემთხვევაში. ზოგი ადამიანმა ჩვენ პოლიტიკურ დივიდენდებზე კი არ ვფიქრობთ. სამშობლოს გადარჩენაზე ვფიქრობთ. ყველა ესე ლაპარაკობს ბატონო. არა. მე მაგალითად გენაცვალე ის რომ მარიხუანას რეალიზაციის თუ მისი რა ქვია ლეგალიზაციის ახო სალაპარაკოთ მოვედი. მართლა ხო არ მოვედი ის რომ ეს არ არის ქართველობის გადარჩენა. ამ პატარა ერისა რომელიც 2 მილიონი ნახევარი აღარ დარჩა და წალეკა არაბეთის, თურქეთის, ირანის და ჩინეთის და ასე შემდეგ შემოსულმა ნაკადმა. ამ იდეოლოგიით რო ეცხოვრა, იდეოლოგიით. აი დღეს რა იდეოლოგია? რა იდეოლოგია? ანტიქართული, სახელმწიფოებრივი. აი თქვათ იგივე თქვენ რასაც ამბობთ, რომ ლეგალიზაცია უნდა მოხდეს მარიხუანას თუ მოხდა. სხვა თემაზე გადავდივართ ეს არა ნარკოტიკების და ეს არ არის ქართველობის გადასარჩენი. გუშინ იყო კიდე ერთი თემა, აგერ იმისი თქვენი შემოგდებული იყო ეს თემა სხვათა გირჩისა. ასე განაცხადა ყოველ შემთხვევაში, რომ პროსტიტუციის ლეგალიზაცია უნდა მოხდეს და ჩეკები უნდა დაორიგონ მეძავებს და ამოარტყან და შემოსავალში ბიუჯეტი გაიზრდება. აი ასეთი რაღაცებზე ეს არის ანტიქართული ქმედებები. ეს არის რომელიც ამ ერის ცნობიერებაზე მოქმედებს და მომავალი თაობა უყურებს ამას ყველაფერს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ გადაგვარჩინა ქრისტიანობა, ქართველობა და ქრისტიანობის უარყოფელი ქართველობის უარყოფელია. ქრისტიანობამდე ბატონო ვაჟა, საქართველოს თავისი არსებობის 2/3 პერიოდს ითვლის. ქრისტიანობა გასაგებია რომ ახალი კულტურული მოვლენაა, რომელსაც ჩვენ ევროპასთან დაგვაახლოვა და მე ქრისტიანობის წვლილს არ უარყოფ. ზოგადად არ საქართველოში კი არა, მხოლოდ მთელ მსოფლიოში ოღონდ. მოდი რა მარტო ქრისტიანობას ანუ გავუთანაბრებთ ქართველობას. ქრისტიანობამდელიც გქონდა. რა თქმა უნდა, ფარნავაზი და არა მხოლოდ ფარნავაზი, მთელი მედიადან დაწყებული ქართველობა. რა თქმა უნდა. ეს აგვაქვს. ამიტომ მოდი თუ შეიძლება ქრისტიანობას თავისი ადგილი დავუტოვოთ ამ ქვეყნის ისტორიაში. შეინარჩუნოთ. პირიქით ქრისტიანობა ებრძოდა ამ ყველა მაგრამ ამას დავანებოთ თავი ქრისტიანობამ თავისი დადებით და უარყოფითი თვისება არგუმენტები წარმოქმნილია ადამიანები აბზობენ ქრისტიანობის სახელით თორე იდეოლოგიაზე არ არის საუბარი ხო მადლობა მე მგონი ვეღარაფერს ვეღარ დავუმატებთ რო აღარ მაქვს ამიტომ სხვა დროს დიდი სიამოვნებით გავშლი ამ საკითხს რომელსაც გამოხატვის თავისუფლება და რელიგიური გზნობების დაცვა ყოველდღე ერთი ნახევარი წუთი გამოხატვის თავისუფლება არ არის ჩემი რატო არ ეხმარება ცნობიერების შეურაცხყოფა ის რომ შენ ჩემ წმინდანებს ამცირებ და აბაიბურებ ყველას თვალში რელიგიური გზნობები როგორც სამართლებრივად დაცვადი სიკეთე ბუნებაში არ არსებობს ნახეთ რატო ჩვენ სინამდვილეში არ შეგვიძლია ზუსტად დავადგინოთ ის მორალური ტკივილი რომელიც ადამიანს ადგება ამ რაღაცა რელიგიური ან რაღაცა მსგავსი გზნობების შეურაცხყოფის შედეგად ამიტომ დაცვა იმისი რომლის დადგენაც არ შეგვიძლია ჯერ ხო ერთი ხო აბსურდი არის და მეორე საშიშია იმიტომ რომ თუ ჩვენ ვიცავთ რაც დადგენადი არ არის ზუსტად და ამას ვკრძალავთ კანონით ან რაღაცა კანონის მიერ შეზღუდვებს ვაწესებთ საბოლოო ჯამში ვღებულობთ ბევრად უფრო ცუდ შედეგებს ვიდრე დადებითს ადამიანის ზოგადი თავისუფლების თვალსაზრისით ვერ დაგეთანხმებით აბსოლუტურად იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვაცხადებ მე რომ
ფაქტიურად, რადგანაც თქვი მე წეღან შემთხვევით არ მithქვია ქრისტიანობა, ქართველობა და ქრისტიანობის უარყოფელი, ქართველობის უარყოფელია, ჩემი ქრისტიანობის შეურაცხყოფა, ჩემი ქართველობის შეურაცხყოფა, ჩემი ქართველობის შეურაცხყოფა, ჩემი ქრისტიანობის შეურაცხყოფა. ამიტომაც ასეთი ქმედებები დახატვა ჩვენი წმინდანებისა და ასეთი შეურაცხყოფა ჩვენი ეკლესიისა უნდა იყოს დასჯადი. მადლობა. ვაჟა ოთარაშვილი, იაგო ხვიჩია იყვნენ ერთმანეთის პირისპირ წარმოადგენს არგუმენტები ამ კონკრეტულ იდეასთან დაკავშირებით ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე პარასკევს პროექტში პირველად. მადლობა.